ჩვენი ამოცანა არის დავთვალოთ რა გვიჯდება ესათვის პროდუქტი. Კიდევ ერთ დავამატებ, რომ ჩვენ ნახეთ, რომ შეიძლება თანხა არ ვიჯდებოდეს, ანუ არ გადიოდეს თანხა რაღაც ღირებულება, მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ თვითღირებულების დათვლის დროს უნდა დაითვალოს ყველა იმ რესურსის და საშუალების საბაზრო ღირებულება, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ამ პროდუქტის შექმნაში. მიუხედავად იმისა, გვაჩუქეს ეს, უფასოდ დაგვითმეს, ბაბუამ დაგვიტოვა, თუ ასე შემდეგ, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ ჩვენ გვინდა გავიგოთ ამ პროდუქტის თვითღირებულება, უნდა გავიგოთ, რასაც ამ პროდუქტის შექმნისთვის გამოვიყენებთ, რა არის მისი ფასი. Კიდევ ერთხელ ვთქვი, მიუხედავად იმისა, ამაში ფული დავხარჯე თუ არ დავხარჯე. მეორე თემა არის, რომ რაშიც მე ფულს ავხარჯავ და ეს რაღაც ბონუსად მაქვს, ის მე მომცემ საშუალებას, რომ ბაზარზე უფრო მოქნილი ვიყო, მაგრამ უფასო ყოველთვის ან დიდი ხნით არ არსებობს. ისევე როგორც ჩვენი შრომაც, რომელსაც ჩვენ ვდებთ ამ საქმეში, მასაც აქვს თავისი ღირებულება. იყო ესეთი კითხვა, რომ როგორ შევაფასოთ ეს შრომა, ხო ეს შემოგვიმენდებითი შრომა განსაკუთრებით ასეთი რთულად შესაფასებელია, იმიტომ რომ ან გემოვნებაზე, ადამიანზე არის დამოკიდებული. თუმცა ყოველთვის ვიღებდით და ვამბობდით, რომ აი ჩვენ რო სხვა დავიკირავოთ ამ საქმის შესასრულებლად, რა იქნება მისი ღირებულება, ანუ იმ შემთხვევაში თუ მე რამე სხვა საქმე მექნება ან სხვა ადამიანის დაქირავება მომიწევს, უკვე რამდენი იქნება ამის ხარჯი. ანუ ეს არის მაგეწოდებული სტანდარტული გათვლის მეთოდი. შეიძლება არის ხოლმე, რომ ამბობენ, რომ ეგრე ძალიან იზრდება მის თვითღირებულება და ვეღარ ეწევა ბაზარზე არსებულ ფასს. თუმცა ჩვენ უნდა დავთვალოთ, ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ, რა სტრატეგიას შევარჩევთ, ეს უკვე კარგი გადასაწყვეტი თემაა, მაგრამ თავი არ უნდა მოვიტყოთ და რაიმე ხარჯი არ უნდა გამოვტოვოთ. იმიტომ რომ მომგები, თითქოს მომგებიანი გამოვიდეს პროდუქტი, ამიტომ ყველანაირი ხარჯი უნდა ჩამოწეროთ, მათ შორის ეგრეთ წოდებული ვირტუალური დავარქვა თუ ასე შემდეგ, რომელიც ფულის გაცემა არ მიწევს, მაგრამ იმ რესურს, რომელსაც ვიყენებ, რა თქმა უნდა თავისი ღირებულება აქვს. ხო, ნუ ნაჩუქარს ღირებულება არ აქვს, ეგრე არა, რა თქმა უნდა, მე რომ აჩუქებს, ეს არ ნიშნავს, რომ მას ღირებულება არ აქვს და მას რომ გამოიყენებს. შემდეგ ცვეთა გავიარეთ, თქვით, რომ ცვეთა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ხშირად არ ითვალისწინებენ ცვეთას, გონიათ, რომ გადიან მოგებაზე და როცა გაფუჭდება ეს, ან შესასვლელი გახდება ის რაღაც ძირითად საშუალება, შემდეგ უკვე იმის თანხა აღარ არის გადადებული, აღარ არის დარეზერვებული და ამდენარი აქედან უცებ ჩერდება რაღაცა საქმე. ანუ ეს შეიძლება მაგალითად ავტობუსის მძღოლებს ემართებათ ხოლმე, რომ თითქოს ყოველდღიურად რაღაც თანხა რჩებათ, მაგრამ მე რო გაფუჭდება ეს ავტოტრანსპორტო საშუალება, იმდენად ძვირი არის მისი გაკეთება, რომ უკვე მე რო გადავთვლიან, ნახავენ, რომ უი თურმე ის თანხა, რასაც იღებდნენ ყოველდღიურად, არ ყოფილა იმის მაკომპენსირებელი, რომ როცა ეს რაღაც გაფუჭდება, რაღაც კაპიტალურად შეაკეთონ. ესე შემთხვევაში ჩვენ გამოდის, რომ ძირითადი საშუალება რაც გვაქვს, რეალურად მას ნელ-ნელა ვყიდით და იქიდან ვიღებთ თანხას და ბოლოს რო გაფუჭდება ეს, გამოდის, რომ მისი შეცვლის საშუალება არ აქვს. ამიტომ ეს აუცილებლად უნდა დავთვალოთ, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი ღირებულება, მათ შორის ცვეთას. ცვეთაზე ვთქვით, რომ სამი ტიპის ცვეთა არსებობს, უფრო ცოტა ორი შეგვიძლია გამოვხოთ. ეს ერთი არის ტექნიკური ცვეთა, ანუ ვთქვათ, რაღაცა რომ შეუძლია მანქანას 1000 საათი იმუშაოს, ნუ რაღაც დანადგარს, რამდენი საათიც ვამუშავე, პროპორციულად შემიძლია ფასით შევამციროთ და ის შემცირებული ფასი ხარჯებში გავატარო. ან არის მეორე თემა კიდე, რომელსაც ქვია მორალური ცვეთა, რომელიც შეიძლება საერთოდ არ ვამუშავო, მაგრამ თუ რო გადის და ახალი მოდელები შემოდის, მისი ღირებულება მნიშვნელოვნად იკლებს. აქედან, რა თქმა უნდა, ორივეს გამოყენება შეიძლება, არის ერთ-ერთი კომბინირებული მეთოდი, მაგრამ ნუ ერთ-ერთი მაინც უნდა გამოვიყენოთ იმის დასათვლელად და იმის დასაკომპენსირებლად, რომ ეს ნივთი რო შეცვლას დაექვემდებარება, რაიმენაირად მე შემეძლოს ამ ნივთის ჩანაცვლება ახალი ნივთით. Ну, и, кратко говоря, это технические темы ведь არის, რომ ეხლა რა ძღირს ის ეს ნივთი შეიძლება გაცილებით ძვირი იყოს მომავალში, ამიტომ ინფლაციასაც ამატებენ ხო. Ну, მოკლედ, ჩვენი ამოცანა არის, რომ ვიცოდეთ რა ტიპის ხარჯებია და როგორ უნდა დავთვალოთ. შემდეგ უკვე ჩვენზეა დამოკიდებული
რა ინფორმაცია გვაქვს და ეს ინფორმაციის მოპოვება არ არის ესე იოლი, რომ იქ უნდა გაანალიზო, თქვა ეს დასგა რამდენ საათს მუშაობს, მე გაყო, გააბრალო და რაღაც დავთვალოთ. უბრალოდ აქ თემა რა არის, როდესაც აიმე საქმეში შევდივართ და იქ დიდი კონკურენცია არ არის, შეიძლება ესეთი უხეშმა დათვლებამაც გაგვიყვანოს კარგ შედეგზე, მაგრამ შემდეგ ვიღაც იწყებს იგივე საქმეში შემოსვლას კონკურენციას, ახლა ესეთი რომ მარტო მე ვარ და სხვა არავინ, ეგეთი არ არსებობს ხოლმე, იმიტომ რომ ან არსებობს და მე არ ვიცი, ან შემდეგ ჩემი საქმეს რომ ნახავს მოეწონება და რაღაც თვითონაც დაიწყებს და ამაში არაფერი არ არის განსაკუთრებული, ამას კონკურენცია ქვია. და საერთოდ ცნობილია ეკონომიკაში, რომ როდესაც რაღაცაში დიდი მოგებაა, ეს სტიმულს აძლევს, რაც შეიძლება მეტი სხვა ადამიანი ჩაერთოს და ამის შემდეგ უკვე რეალურად მოგების მარჟა მცირდება. ამიტომაც არის, რომ მისთვით ხანდახან ბევრი ბიზნესი, რომელიც დაწყებულა და შეეკითხებით, ეხლა ძალიან ისეთი აწყობილი ბიზნესია, რავი თავიდან სულ არ დაგვითვლია, რაღაც დავიწყეთ, მაგრამ რაღაც ეტაპზე აუცილებელი არის კონკრეტულად ამ დეტალების, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ბაზარზე მომდენო განვითარებისთვის ეგ შეუძლებელია, როცა კონკურენცია გაჩნდება. აი მაგალითად სამშენებლო ბიზნესი რო ავიღოთ, ხო, ეხაც არის მოგების მარჟა, ასე ისე პატარა, მაგრამ თავიდან რო დაიწყო რაღაცა ეს 6-7 წლებში, ნუ რაღაც 200-300% ამოგებებზე გადიოდნენ. მე რო უკვე ყველა მშენებლობა დაიწყო და ის დაეთქო ქალაქს, ხო, რომ ეგე ნახეს, რომ მშენებელი იყო თუ არ იყო მშენებელი, დიდი მოგებაა და მოდი რაღაცა შევიდეთ. ამიტომაც უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენს ნებისმიერ თემაში, რომელშიც ჩვენ ახლა მოგებას უყურებთ, ამას სხვაც ხედავს ან შეხედავს. და ამიტომაც ის, რომ მე კარგად დავიწყე, ეგ არ ნიშნავს, რომ სულ მუდამ უნდა გამვითარდე და თუ თავიდან არ მაქვს დათვლილი, მე მაინც უნდა ვთვალო და უნდა ვიცოდე სად რისი გაიაფება. შეიძლება გაიაფება არა ხარისხის ხარჯზე, არამედ თქვა მასალის მომარაგების ხარჯზე. ან შეიძლება ისიც იყოს, რომ ნახოთ, რომ რაღაც პროდუქტს, რომელსაც ჩვენ ვაწვდით, კიდე სხვა ტიპის პროდუქტიცაა საჭირო, რომელიც შედარებით უფრო იაფიანია. ხო, აი ახლა ნებისმიერი დიზაინერი დაზრუნ, აქ უფრო ძვირი ხაზი, აქ შედარებით უფრო იგი ავტომობილებშიც არის პრემიუმ კლასი, არის ეკონომ კლასი. და თუმცა სხვადასხვა ტიპის მომხმარებელია და თუ შენ ამას ოპტიმიზაციის შეთავაზება შეგიძლია, რადგანაც არა. ისე როგორც ნებისმიერი რაღაც ველდება და ნებისმიერ რაღაცას ჭირდება განახლება. ნუ ახლა ხელოვნებაში შეიძლება ცოტათი განსხვავებულად და პირიქით რაღაც ის დაძველებული და ის უფრო გიდებული იყოს, მაგრამ მაინც რაღაც მიწოდების საშუალება მაინც უნდა განახლდეს, იმიტომ რომ რაღაც წინმედის ყველაფერი. ნებისმიერმა ახლა და საინტერესო ახორმა ეგეთი შტუტგარტში არის Mercedes-ის ისტორიული მუზეუმი, ანუ როგორ დაიწყო და ანუ ახლა სადამდე არის მისული და რომ თავიდან ესეთი ვალი შენობა, რომელშიც ესე ნელა წრეზე მოდიხარ და რაღაც აგერავი მანქანა როდგას ზემოდან ჩამოდიხარ და ნუ რაღაც ეს ფორმულას მანქანები და რაღაცები დგას ხვევი და ყველა ის მოდელი, რომელიც რომელიმე წელს შეუქმნიათ ესეთი მუზეუმი და იქ ხვდები რამდენად ყოველ წელიწად ან ორ წელიწადში ერთხელ ამ ხელაშ რომაა ჩადებული, რომ თან ამ ყველაფერს ვაკვირდები, უყურებ აი სადღაც ფარების შეცვალა, სადღაც უკვე ანუ ერგებოდა იმ რაღაც რეალობას, სიახლეს, გემოვნების ცვლილებას თუ ასე შემდეგ. ამიტომაც არის, რომ ნებისმიერ თემაში რომ დავიწყოთ, კი ბატონო დაწყებულია, შემდეგ რაღაცა დროს უნდა დავიწყოთ უკვე მინიმუმ გადათვლა, რომ ვიგებ, ვაგებ, სად მაქვს რესურსი და ნუ ასე შემდეგ. ამიტომაც არის ეს ხარჯები, ახლა შეიძლება ხელოვანი ადამიანებისთვის დამღლელი და ცოტა თავის ტკივილი იყოს, მაგრამ ნუ ამის გარეშე მაინც არ გამოდის, იმიტომ რომ უნდა ვიცოდე ვიგებ თუ ვაგებ, სულ მცირე. რომ გონია რომ თანხა მრჩება, შეიძლება რეალურად ეს თანხა იმიტომ რჩება, რომ ჩემ ძირითად საშუალებებს ცვეთას არ ვანგარიშობ და რეალურად გამოდის, რომ საერთოდ რომ არ მეკეთებია ეს და გამეყიდა ჩემი დაზგები, უფრო მეტი თანხა დამრჩებოდა ვიდრე ის თანხა, რომელიც ახლა. ამიტომაც ეს უბრალოდ უნდა გავთვალოთ. კარგით, ერთ ესეთ თემაზე გვინდა გადავიდეთ ახლა ხარჯებთან დაკავშირებით, რომელიც არის ხარჯების ორი კლასიფიკაცია, ანუ ორ კიდე სახეობად კლასიფიკაციათ. ეს არის ფიქსირებული და ცვალებადი ხარჯი. ხო, არ ვიცით, რას ნიშნავს ეს ფიქსირებული, ცვალებადი, ახლა სიტყვები გასაგებია.
ну харჯებში თვითონ ამათი კატეგორიზაცია. Ვარ გაწვალოთ, აგიხსნით და შემდეგ უკვე გაჩვენებთ და მაგალითსაც გავაკეთებთ. ესე იგი, ფიქსირებული ხარჯი, როგორც თვითონ სიტყვა ამბობს, ნიშნავს ხარჯს, რომელიც არ არის დამოკიდებული წარმოების რაოდენობაზე. Ანუ ერთ ცალს ვაწარმოებთ 10, ის ხარჯი მაინც იგივეა. Ცვალებადი ხარჯი არის ზუსტად ხარჯი, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული ნაწარმოები პროდუქციის რაოდენობაზე. ხა რატო არის ეს მნიშვნელოვანი და რატო უნდა გავყოთ, ამასაც გეტყვით და აგიხსნით. ალბათ თქვენ ხსმენიათ და იცით, რომ რაც უფრო მეც აწარმოებ, ერთეულის თვითღირებულება უფრო იაფდება. ხო, ეს მე მგონი ესეთი ცნობილი თემაა. რა თქმა უნდა, ხარჯი კი გაიზრდება, ჯამური ხარჯი, მაგრამ თითოს წარმოება უფრო იაფი იქნება, თუ რაოდენობას გავწვით. ანუ რაოდენობის ზრდა, ანუ მასშტაბის ეკონომიკაზე ძახიან, აიაფებს ერთეულის ღირებულებას. აი მაგალითად სუვენირები და რაღაცა, ხო, უმეტესობა ხო ეს Made in China, ანუ ჩინეთში ნაწარმოებია და ძირითადად რა არის, არა მარტო იაფი მუშახელი, არამედ მასიური და მასშტაბური წარმოება რო არის და მილიონობით და ათეულობით მილიონობითი წარმოება რაღაცები, ეს აძლევს საშუალებას, რომ ძალიან გაიაფოს, ანუ ღირებულება. და ეს რო ახსნათ ახლა ეს რატო ხდება და როგორ ხდება, შეიძლება არც ისე რთული არ იყოს ამ საკითხის ახსნა ან ამაზე მიხვედრა, მაგრამ აიც აი ნახოთ და მე გავაზიარებ ახლა. Ну так вот, там вы хотите писать вам член тетр. Вопрос. А вот это ещё факт. А вот это раз огнишна გავაკეთოთ ка. Сквия. Дамури харчи. აცაგებია ხო? ნუ რაღაც აღნიშნა არის, რომ კა, რომელიცაც ვამბობთ, რომ არის რაღაც ჯამური ხარჯი. შემდეგ ვამბობთ, რომ ა F არის ფიქსირებული ხარჯი. ა ანუარე ეს ფორმულა თვითონ ამბობს და ამარტივს, რომ ა ის ანუ აქვს ჯამური ხარჯი, რომელიც შედგება ორი ნაწილისგან, ფიქსირებულის და ცვალებადი ხარჯებისგან. Ну, რა თქმა უნდა, ეს ესე გამოისახება, რომ დიანი ხარჯი შედგება ფიქსირებული და ცვალებადი ხარჯებისგან. ეხლა უნდა ავხსნათ ეს რა არის ფიქსირებული, რა არის ცვალებადი და შემდეგ უკვე რაღაც ლოგიკასაც ავაწყოთ. ანუ ფიქსირებული ხარჯი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არის ის ხარჯი, რომელიც არ არის დამოკიდებული წარმოებული რაოდენობასთან, ანუ წარმოებული პროდუქციის რაოდენობის ზრდა ან კლება ამ ხარჯს არ ცვლის და არის რაღაცა ერთიანი. ანუ ესე იგი უკვე ნელ-ნელა წამოვა, რომ აი მაგალითად ფარტის ქირა, რომელიც თუ მე ერთს ვაწარმოებ იმ ფარტში, თუ 10 ვაწარმოებ, ქირას მაინც ერთ და იგივეს ვახდევინებს. ანუ ფიქსირებულია რაოდენობა თანხის და არ არის ის დამოკიდებული მე რამდენს ვაწარმოებ. ახლა თუ 100-ის ნაცვლად უკვე მილიონის წარმოება მინდა, მაშინ გასაგებია სხვა ფარტში უნდა გადავიდე, მაგრამ რაღაც მარჟაში ეს ახლა ერთს ვაწარმოებ, ანუ მე რო უთხრა ხო ვინაცო, იცით, დღეს 5 კი არა, 2 ვაწარმოე და მოდი ქირას ნაკლებს გადაგიხდი, ხო? მე თვითონ შეიძლება ჩემი საქმე არა, მე კვადრატით მოგაქირავე, ახლა შენ რამდენს აწარმოებ, ეგ შენი თემა და შენი საკითხია. მაგალითად არის ქარე განათება. აი ეს გამე ვთქვათ, რაღაც შენობა გვაქვს და გარეთ უნდა გავანათოთ, რომ რაღაც ახლა ქარე განათებას მე რამდენს ვაწარმოებ, ამაზე სულ რა დამოკიდებული, ის უნდა იყოს რომ განათებული. მაგალითად დაცვის ხარჯი ვთქვათ, დარაჯი გვყავს. ახლა რა დარაჯი მითი მივცემ ხელფას, მე ბევრი გამოვიმუშავე თუ ცოტა თუ რა გავაკეთე, ანუ მას მოჭრილი თავის ხელფასი აქვს და გინდათ ერთი გამოუშვით და გინდათ 1000 იმ დარაჯს აქვს თავისი ხელფასი და ის არ არის დამოკიდებული წარმოებული რაოდენობაზე.
ეხა თვალებადი ხარჯი რო ვთქვა, ხო? თვალებადი, რომელიც შეიძლება იყოს. საფი, ანუ რაც მეტს გავაკეთებ, მეტი დაიხარჯება და საერთოდ თუ არ გავაკეთებ, საერთოდ არ დაიხარჯება. ხო? ანუ არ გაიხარჯება. მაგალითად, ნაწილობრივ ტექნიკური ცვეთა თუ ამუშავებ ამ დანადგარს, გაცვდება და ხო, თუ არ ამუშავებ, არ გაცვდება. მაგალითად, საღებავი, მაგალითად, შეიძლება იყოს ისეთი ხარჯი, რომლის ნაწილი ფიქსირებულია, ნაწილი ცვალებადი. აი, მაგალითად, რო გითხარით მცხობელის ხელფასზე. ხო, თუ მე მას შეუთანხმდი, რომ მე შენ დღეში მოგცემ 100 ლარს და პლუს თითოეულ წარმოებულ პროდუქტზე დაგემატებ 5 ლარს, ესე იგი მისი ხელფასი როგორ შედგება? ფიქსირებული 100 ლარისგან და სვალებადი ნაწილისგან, რომელიც არის 5 გამრავლებული რამდენსაც სხვა წარმოებით. ანუ არის ხარჯები, რომლებიც როგორც სვალებადია, ასევე რომ შეიძლება ესეთი კომბინირებული იყოს. ახლა რატო გჭირდება ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი? ეს არის რომ რატო დავყოთ ახლა ამდენი დაყოფა, ესე იგი თუ პირობითად დაყოფა გადაწყვეტილების მიღებაში არ მაძლევს რაიმე სარგებელს, ახლა თერმეტი დრო თუ არ მაქვს, რატო დავყო რამე? თუ რაიმე ანგარიშგება რაიმეს გამომჯობესების საშუალებას ან დათვლის საშუალებას არ მაძლევს, ახლა ეგრე ფერებითაც შეიძლება დავთვალო რაღაცები სიმაღლით და ასე შემდეგ. ახლა ჩემი თანამშრომლების რაღაც სიმაღლიდან წონები რო ჩავიწერო, რა შეჭirdება ახლა? თუ არაფერს არ მაძლევს ზედმეტი ინფორმაცია. Ну, შეიძლება არაზუსტ არის ზედმეტი ინფორმაცია, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში არაღირებული ინფორმაცია. აი, ახლა უყურეთ, რატო გჭირდება ეს ყველაფერი. ეს ფიქსირებული ხარჯი, აი აქ. თქვით, რომ რაოდენობაზე არაა დამოკიდებული, ხო? რამდენიც გინდა, იმდენი აწარმოა, ეს მაინც საერთოდ რა აწარმოა, მაინც იგივე არის, ხო? შესაბამისად, ეს რაღაც ქვემოთ არიშლება და რაც შეეხება ცვალებად ხარჯს, აი ამას. გამური ცვალებადი ხარჯი ესე დავარქვათ. გამური ცვალებადი ხარჯი, ანუ კლიანად. ეს უკვე თავის მხრივ შედგება ესეთი პატარა ჩაშლისგან. ეს უდრის პატარა გამრავლებული, ანუ კლიანი ჯამური ცვალებადი ხარჯი უდრის ერთეულის ცვალებადი ხარჯი გამრავლებული რაოდენობაზე. Ну, გასაგებია თქვათ, ერთი სანათის ცვალებადი ხარჯი, ანუ ეს პატარა კ არის თქვათ 5 ლარი, ანუ მასალა, საღებავი ეს, რომელიც ესეთი პირდაპირი ხარჯია, ცვალებადი ხარჯია, ანუ თუ აწარმოებ, რომ წარმოიქმნება და თუ არ აწარმოებ, რომ არ წარმოიქმნება, არის 5 ლარი. და თუ მე 100 ლარი გამოუშვი, რამდენი იქნება? 5 გამომრავლოთ 100-ზე, ანუ 500 ლარი. რაც შეეხება ფიქსირებულ ხარჯს, ის არიშლება. ის სულ ერთი და იგივეა. მე გინდა აქ 100 გამოუშვა, გინდა 200 და გინდა 5. ანუ საბოლოო ჯამში ვებულობ მე ეგეთ რაღაცას, რომ ჩემი ჯამური ხარჯი, ანუ ყველაფერი, უდრის ფიქსირებულ ხარჯს. ნუმატოთ ერთეულის ცვალებადი ხარჯი გამომრავლოთ რაოდენობას. ანუ კლიანი ჩემი ხარჯი შედგება ფიქსირებული ხარჯისგან, რომელიც ერთიანია და ეგ რაოდენობაზე დამოკიდებული არ არის, და შედგება მეორე ნაწილისგან, რომელიც არის ცვალებადი ხარჯი და მისი ფორმულა არის ერთეულის ცვალებადი ხარჯი გამრავლებული რაოდენობაზე. ახლა მოდი ესეთ მაგალითი გავაკეთოთ. ეგეთ მაგალითი. ესე იგი, ვაწარმოებთ მინის ნაკეთობას. მოდი ესე ვთქვათ. ხარჯები, ნუ ესე მოკლედ ჩამოვწე, ცოტას. პირველი. შენობის კირა. 5 ლარი. ორე
მინა სამე ამჩემ რა თქმა უნდა საღებავი თუ რა თქვი თუ შესაფერი თქვა ფერი შესაფერი თითხე შესაფერი თითხე ხოთ განადგარის ანუ რაღაცა ესეთ ხარჯები გვაქვს თავზე თქვა მინა შენობის კირა არის მინდა 1 აწარმოე მინდა 10 არის 500 ლარი რა ვინახა შენ რამდენს აწარმოებ იმის მიხედვით გადამიხადე კირაო არავინ არ გეტყვის ხო ის გეტყვის რომ მე ამ კვადრატობას ვაკირავე 500 ლარად შენ თუ გინდა საერთოდ ნუ აწარმოებ მინდა ბევრი აწარმოე რამდენიც გინდა ანუ ეს არის ფიქსირებული მოგვია ყოთ მინა მინა უკვე ეს არის თვალებადი ხარჯი. Ну, პირდაპირი ხარჯია იქ რო წარმოვიდგინოთ, ამ ჩვენ გამოსახედიდან ეხა არის თვალებადი ხარჯი და თქვათ 10 ლარი 1 ნაკეთობისთვის. ხო, 10 ლარის მინა უნდა ვიყიდო 1 ნაკეთობისთვის. Თუ არცეც არ ვაწარმოებ, რამდენის უნდა ვიყიდო? 0-ის, რა თქმა უნდა. ხო, თუ არ ვაწარმოებ, რა თქმა უნდა. თუ ორისთვის უნდა ვიყიდო, რამდენი უნდა გადავიხადო? 20 ლარი. თუ 10 100, ანუ უბრალოდ დამოკიდებულია იმაზე, რამდენს ვაწარმოებ. რაც მაგალითად ჩენობის კირის შემთხვევაში არ არის. იქ გინდა 1 აწარმოეთ, გინდა 100. 500 ლარი მაინც უნდა გადაიხადო. შესაფერი სითხე ვთქვა, პირობითად ვაკეთებ ამ ყველაფერს ვთქვა. 5 ლარი 1 ნაკეთობისთვის. ბატონო არის შვეთა მაგალითად ვიცი რომ ესე იგი 7 ლარი 1 ნაკეთობის დამზადებისთვის. Ну, ესე ესე ცნება თქვათ ეს რაღაც. Კარგით, აი თქვათ ეს მონაცემები გვაქვს. ეხა უყურეთ, აკა ფორმულაცია გვაქვს დაში. ესე იგი, ჩემი ჯამური ხარჯი. გამოკიდებულია რა უნდა ვიცოდე. აი აქ რაც მიწერი, ამის გარდა კიდე რა უნდა ვიცოდე რომ გავიგო ხარჯი რამდენი მაქვს. რამდენს ვაწარმოებ? რაოდენობა თუ არ ვიცი, ახლა რანაირად, ახლა ვინმე რომ მითხასო. რა დაჯდება ერთი ამ შუშების წარმოება და მე რო ვთქვა მინების და მე რა უნდა ვთქვა, რომ გააჩნია რამდენის? 5 სხვა დაჯდება, 10 სხვა დაჯდება, 20 სხვა. ამიტომ რაოდენობა. მოდი ახლა თქვა. აი 20. ძალი. აი ახლა უყურეთ როგორ ეწყობა ჩვენი ეს ფორმა. აი რაღაცა გვა. ხო, მთლიანი ხარჯი, ანუ კა ან ჩემთან ხარჯი. ფუდრის ფიქსირებული ხარჯი რომელი მაქვს აქედან? შეფასებით. აი ამ ფორმულას მივყვები. მივუმატოთ თვალებადი ხარჯები რომლები მაქვს. ჩხილებს ჩავსვამოთ. 10 მივუმატოთ. მივუმატოთ 7. გამრავლებული რაოდენობა 20-ზე. ალბათ ეს არის ჩემი ხარჯების ლოგიკა. ეს რამდენს უდრის? ახლა ნახოთ და ასე არ გამოდის. ესე იგი 500 პლუს ну да, мы вот 20, ხო? იგი აღნიშნა. 20 ეს იგი, ჩემი 20 ცალი რო ვაწარმო, ჭირდება რამდენი? 940 ლარი, აქედან 500 ლარი არის ფიქსირებული, 440 ლარი არის თვალებადი, რომელიც შედგება და ითვლება როგორ 10 მივუმატოთ 5 მივუმატოთ 7 თვალებადი ხარჯები. გამრავლებული რაოდენობას. ახლა რა შეგჭირდება ეს და კარგ რაღაცებს შეგვიძლია თქვა. აი მოდით ეგეთ რაღაცა გავაკეთოთ ახლა. მოდით რაოდენობა შევცვალოთ, სანამ შევცვლით რაოდენობას. ჯამში მიჯდება რამდენი? 20 ცალის წარმოება, 940. 1 ცალის წარმოება რა დამიჯდება? კარგი, ახლა რო გავიგოთ ჩვენ ესე იგი, 1-ეულის 1 რა დამიჯდა? 1 ცალის წარმოება. 940. ანუ ჯამურად რაც დამიჯდა, უნდა გავყო 20-ზე, ხო ეგრეა? და გამოვიდა რამდენი არის? 3.0.94 უნდა გავყო 2-ზე, 57 ლარი, ხო? ახო გავაკეთეთ ეს, ესე იგი, თუ გავიგერო ჯამურად 940 ლარი ჯდება 20-ის წარმოება, 1-ის წარმოება გამოვა 940, უნდა გავყო 20-ზე, ხო? გამოვიდა 57 ლარი.
ახა მოდი ვთქვათ 30 წალი რო ვაწარმოოთ. რამდენი დაგვიჯდება? Პირველი შეცნობა რაც არ უნდა მოგვივიდეს, ეს 47 არ უნდა გამომრავლოთ 30-ზე. ეს უდრის 5-ი შეიცვლება თუ არა 20-დან 30-ზე რო ავწევ წარმოება. იმიტომ რომ ფიქსირებულია ის რაოდენობაზე დამოკიდებული არა აქი რაც არც მომიმატებს და არც მომიკლებს. პლუს 10 პლუს 5 პლუს 7 ანუ რაც იყო ეს თვალებზე გამრავლებული უკვე არა 20-ზე არამედ 30-ზე. ანუ 500 პლუს 22 გამომრავლოთ 30-ზე. ეს უდრის მაინც ჩაშლილად დავწეროთ 600 60 უდრის 1160. ეგრეა. ესე იგი 30-ის წარმოება ჯდება 1160 ლარი ჯამში. 20-ის წარმოება 940. აგერ ნახოთ 1160 გავყოთ 30-ზე უდრის 38.7 რა. ჯამური ხარჯი რა თქმა უნდა მეტი გაგვივიდა. 20-ს წარმოებდი 940 იყო. და 30-ს წარმოებდი, რა თქმა უნდა 1160-ზე ავიდა, მაგრამ ერთი წარმოება უბრალოდ 47 ლარი მიჯდებოდა და ეხლა რა მიჯდება? 38.7. როგორც კი ზრდი რაოდენობას, ავტომატურად მცირდება ერთეულის თვითღირებულება. და თქვენი აზრით რატო ის ხარჯზე შემცირდა ეს? 47-დან 27-ზე, 38-ზე რატო დავიდა? აწყობა ფიქსირებული ხარჯზე. მე 20 რო ვაწარმოებდი, ფიქსირებული ხარჯი მქონდა 500 და 30 რო ვაწარმოებდი, ფიქსირებული ხარჯი მაინც 500 მქონდა. ანუ ამ ერთეულში ხო ამ ფიქსირებულის ნაწილიც შედის. და აქ შედიოდა, ესე იგი 500 გაყოფილი 20-ზე. აქ შედის 500 გაყოფილი 30-ზე. ანუ რაოდენობას როცა ვზრდით, ფიქსირებული ხარჯი ერთეულზე განგარიშებით მცირდება. ცვალებად არაფერი არ მოდის, იმიტომ რომ ცვალებადი დამოკიდებულია რაოდენობაზე. თუ 22 ლარი გვიჯდებოდა, ხო ხა აქ ჩვენ ცვალებადია ეს. შესაბამისად, ვაწარმოე 20, გამრავლდა 20-ზე. აწარმოე 30, გამრავლდა 30-ზე. ერთეული ისე 22 ლარი იყო. მაგრამ ფიქსირებული რაც უფრო მეტი ვაწარმოე, მით უფრო გამიიაფდა. ჯამი კი არ გამიიაფდა, უბრალოდ ერთეულზე გადაანგარიშებით. აი ეს არის ლოგიკა, სადაც ნუ ესე ძალიან პირდაპირ ჩანს, რომ რაოდენობის ზრდა იწევს ერთეულის ღირებულების გაიაფებას. რო წავედი ცურამიდან თბილისში, თუ 5 კარკასის ნაცვლად ვიყიდით 10 კარკასს. 100-ლარზე 100-ლარი დაგვიჯდა წასვლა და წამოსვლა, ხო? გადაგვიჯდებოდა 5-ის ნაცვლად 10 თუ წამოვიღებდით კარკასს. ისევ 100 ლარი, ხო? ხო, ანუ უბრალოდ შესაბამისად, ეხლა 5 კარკასი რო წამოიღეს და 100 ლარი დაუჯდათ, ხო? ერთი კარკასი რო გადაიანგარიშე, ნუ 20 ლარი გამოვიდა ხარჯი, ხო? 10 რო წამოეღო, ერთი კარკასში რამდენი ექნებოდა ხარჯი? 10 ლარი. იმიტომ რომ იგივე 100 ლარით შეეძლო ამის ამოღება. ანუ იმ შემთხვევაში ფიქსირებული იყო ის ხარჯი. შესაბამისად, ეხლა ნუ ეს ტრანსპორტირების თემა, ამიტომაც აუცილებლად თუ გვინდა სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ, რაიმე დავთვალოთ, ჩვენი ხარჯები უნდა ვიცოდეთ, რომელია ფიქსირებული, რომელია ცვალებადი. რაც უფრო მეტი მაქვს ფიქსირებული ხარჯი, მით უფრო მოუქნელი არის ჩემი ბიზნესი. რატო? იმიტომ რომ რაოდენობაზე და ერთადერთი გამოსავალი რო წარმატებული ვიყო, არის მხოლოდ რაოდენობის და ახლა რაოდენობის და თუ ვერ ვყიდი, რა აზრი აქვს? ანუ რაც უფრო ნაკლებია პროცენტულად ჩემი ფიქსირებული ხარჯი, მით უფრო მოქნილი ვარ. რატო? იმიტომ რომ თუ არ ვაწარმოებ, არც ხარჯი არ გამივა. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ხო უყურებთ, აქ საერთოდ 0 რო ყოფილიყო. აი აქ 20-ის ნაცვლად რო ავიღოთ 0. გამოხდება ხარჯი რამდენი იქნება? არაფერს რო არ ვაწარმოებ. ეს აქ იქნება 0. ალბათ
გამოა 500 პლუს, ну აქ რა. ნული. 500 მაინც რა. Rato, იმიტომ რომ დავბრუნდეთ მაინც ამას. Იმიტომ რომ ეს ფიქსირებული ხარჯი არაა დამოკიდებული რაოდენობაზე. ახლა საერთოდ თუ დავხურავდა, გავყიდი და ასე შემდეგ, ეს სხვა თემაა, მაგრამ ოპერატიულად ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებ. ანუ ეს 500 ლარი არის ის თანხა, რომელიც არ არის რაოდენობაზე დამოკიდებული. ჩემი ხარჯების ფუნქცია, ლოგიკა არის აი ეს. ჩემი ჯამური ხარჯი უდრის ჩემ ფიქსირებულ ხარჯს დამატებული ჩემი ცვალებადი ხარჯი ერთი რაც მიჯდება გამრავლებული ნუ რამდენსაც ვაწარმევ აგ 20 ჩავსვამ 20-ზე გადაანგარიშდება 50 ჩავსვამ 50-ზე გადაანგარიშდება და ასე შემდეგ ამიტომაც რაც უფრო ეს ფიქსირებულ ხარჯს ჩვენ შევამთირებთ ცოტა გვექნება ფიქსირებულ ხარჯი მით უკეთესია и ну თუმცა ახლა ბოლომდე ამას ვერ ვიზამთ ხო ახლა თქვათ ამიტომაც არის მაგათაც როცა ქირაობენ თანამშრომლებს გამომუშავებაზე ურჩევნიათ რომ დაიქირავონ რატო გამომუშავების ფორმულა რომელია აქედა აი ეს რამდენსაც დაამზადებ იმდე 5 ლარს მოგცემ პირობით თუ არც ეს არ დაამზადებ რამდენს მოგცემ არაფერს იმიტომ რომ გამოდება ნულს ამიტომაც არის ხოლმე რომ სულ გამომუშავებაზე რაღაცა რაოდენობაზე მიბმული ურჩევნიათ რომ იყოს ანაზღაურება, მაგრამ ახლა აქ მეორე არის რომ ამაზე შეიძლება არ დაგთანხმდეს. და გითხრას რომ ახლა შენ თუ შემიჯდი ხელს მე და არ მომწევ მასალებს რაღაცა დავამზადო, ماشي რა ჩემ ბრალი. ამიტომაც როგორც წესი აი ესე შეთანხმებასაც აკეთებენ. 100 ლარს, ანუ მოგცემ და მოჭრილად და პლუს რამდენსაც გააკეთებ იმდენ 5 ლარს. მაგალითად, თუ გააკეთებს 50 ლარს, რამდენს აიღებს? 100 პლუს 5 გამრავლებული 50-ზე. ანუ 350 აიღებს. თუ 10 ლარს გააკეთებს, რამდენს აიღებს? 100 პლუს 5 გამრავლებული 10-ზე, 150. აი ეს არის რაც, ნუ რაღაცა ოქროს წესივით არის, რომ ეს ფორმულა ახლა რატო უნდა ვიცოდეს, კი ნახეთ აქ. ამიტომ ნახეთ, გავზარდე 20-დან 30-მდე წარმოება, უბრალოდ რამდენად შემცირდა თვითღირებულება ერთეულის 47-დან 38-ზე. მოდი ცადო 50-ზე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, კარგი რა არის და იქიდან თუ შეგვიძლია გამოვიყენებთ, თუ არა, ну არ გამოვიყენებთ, მაგრამ ის რომ ხარჯები მინიმუმ ორად მაინც უნდა გავყოთ ფიქსირებული და ცვალებადი, რომ ვიცოდე რომ თუ ვიხურები, თუ პანდემია, თუ ჩერდები, ან რაღაცას ვაკეთებ რა მოხდება? ხო ზოგს გონია რომ ეგრე არის რომ თუ გავჩერდები ახლა ხარჯიც აღარ მექნება. არ არის ეს. თუ გავჩერდები ფიქსირებული ხარჯი მაინც მჩება. მეხუთე აი მაგალითი რო ავიღოთ ეგეთი. აი ეს 500 ლარი ქირა რო არის, ხო? ონეს ქირა ერთი წლი თქვა გაფორმებული და გადახედვას თქვა არ ექვემდებარება პირობითად. და რაღაცა წინასწარაც ამ შეიძლება თქვა გადახდით. მოდი ესეც რაღაც ავიღოთ. მე დავთვალე და ნახე რომ ამ თვეში აგება მაგ 400 ლარი. კლიანად რა, ну, були რა შემოვიდა, რომ გამოვაგელი ხარჯები, მივიღე 400 ლარი. გადაწყვეტილება შეიძლება იყოს, რომ გავჩერდები ახლა კაცო 400 ლარი წაგება, ზე რატო უნდა ვიყო? რო გავჩერდები, რომელი ხარჯი დამჩება მაინც? აი მაგალითად, საგზაო კომპანიები და ვიღაცები არიან ესეთები, სამშენებლოებიც, რომლებიც ზამთარში მოგებას, ну, ახლა ზამთარში ვერ იგება, ხო, ინდენციობი გზა. მაგრამ კი არ უშვებენ თანამშრომლებს. იციან რომ იმ თვეებში წაგებაზე მიდიან, მაგრამ ისიც იციან რომ გაჩერდნენ, მე ამუშავება იმდენად ძვირი დაუჯდებათ. ის მუშა კვალიფიციური რო წავიდა და სხვა მოიყვანა, მე ამას დავიღარ ბუნდება, ამიტომ იციც რომ რაღაცა პერიოდებში წაგებაც იქნება. და ეგ არ არის რომ სულ ყოველთვის ყველაფერი კარგად, არც ცხოვრებაში არა, არც ბიზნესში არა და არსად არ არის. ანუ არის ისეთი რა ეტაპები, კარგი, ცუდი, ახლა თქვა ტურისტულმა კომპანიებას, ნუ ახლა თქვა თუ სიტუაციაში არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იწუნებს, თქვა, ზამთარი უფრო მომგებიანია, ვიდრე ზამთარი. ხო? ნუ ყოველ შემთხვევაში უფრო მეტად და იციან რომ თქვა ახლა იქ შავი ზღვის პირებში რო სახლებს აქირავებენ, ზოგადად სასტუმროები აქვს, ერთად მეციან რომ ორ სამ თვეში იმდენი უნდა გამოიმუშაოს, რომ მე 9 თვე რეალურად მინუსი აქვს, ხო ახლა. ის მეレჩი თქვა თან კობულეჩი ან სადღაც არა ზამთარში არ არის ქირავის ეს დარჩა. კარგი, მოკეთ, აი ეს არის ახლა ჩვენი ეგრეთ წოდებული ლოგიკა. ახლა 50-ზე რო დავთვალოთ. მე ამით იმის ახსნა მინდა რომ რო ვზდით ერთეული იკლებს. ახლა 2-დან 3-მდე გავზდით თუ 10-დან 100-მდე, მიშლებ არა გზდა
იწევს ერთეულის გაიაფებას. Ну, სადამდე ზღვარი მაქვს, რა თქმა უნდა, ხა თუ მე 5-ზე მეც ვერ ვაწარმოებ, ახლა თვალო და ვიყო 800-ზე, ასე იქნება. ჯერეთ მე კიდეს რო შემეძლოს ამის გაკეთება, გაიყიდება? ის მეორე თემაა, ბაზარს უნდა ამდენი. მე შეიძლება 3 გავყიდო, მაგრამ 10 ვეღარ გავყიდი. აი ხა 50-ზე რო დავთვალოთ, ხო, რა იქნება ჩვენი ესეთი რაღაცა ფორმულა? 500 პლუს აქ 22 იყო, ხო? ამრავლოთ 50-ზე, ხო ის იქნება? ფორმულა. ანუ გამოდის რამდენი თქვა? 500 პლუს 1100-ია, ხო? ასე უხსას. მაგრამ რა შემიჟამოს ახალია. კი ბატონო, და ერთი რა იქნება? ცნობილება. ცნობილება 1600 გავყოთ 50-ზე. მოგვიგულის? პრომეთე, ხო? ახეთ, რა მოხდა? 50-ს თუ აწარმოებ, ერთი რა მიჯდება? 32 ლარი. თუ 20-ს აწარმოებდი, 38 ლარი. თუ 20-ს აწარმოებდი, 47 ლარი. ერთს თუ აწარმოებ, რა დაჯდება? ერთს. დაჯდება 522 ლარი, ეს 500, ესე იგი ორჩება და დაემატება 22. ხო ხვდებით რამდენად იაფდება, როცა რაოდენობა იზრდება. ერთიდან 2-მდე რო გავზარდო, აცილებით იაფი გამოა, ხო? 2 ცალი ჯამში რამდენი დამიჯდება? 500 პლუს 54 ლარი, ხო? 554 და რო გავყო 2-ზე გამოდის რაღაც 272 ლარი. 522 მიჯდებოდა და 11-ით რო დავამატე, უბრალოდ რო გავაურმაგე, წარმოება 272-ზე ჩამოვიდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რაოდენობა. როდესაც რაიმე კითხვა, რა გიჯდება ერთი ცალი, თუ ამას არ დაემატება, რა რაოდენობაზე არის საუბარი? იმიტომ რომ ერთის წარმოების შემთხვევაში მიჯდება 522 ლარი. ორის წარმოების შემთხვევაში მიჯდება 272. 20-ის წარმოების შემთხვევაში 47 ლარი. 50-ის წარმოების შემთხვევაში 32 ლარი. ანუ სულ სხვადასხვა არის რაოდენობასთან მიმართებაში. ანუ კითხვა, ეს რატომ მოიტანეთ ახლა? კითხვა თუ რა მიჯდება, დამოკიდებულია რამდენს ვაკეთებ. იმიტომ რომ სხვადასხვა რაოდენობაზე სხვადასხვა ჯდება ერთეულის ბაზით. ცვალებადი კი ერთი და იგივეა, სულ 22 ლარი მიჯდება. მაგრამ ეს ფიქსირებული რო არის, ეს 500 ლარი, 10-ვა წარმოებ 10-ზე გაიყოფა, 20-ვა წარმოებ 20-ზე გაიყოფა და სხვადასხვა გამოდის. ეს თუ არის გასაგები, ახლა რატო გჭირდება ვთქვით, რომ რაოდენობის მიხედვით ზრდა იწევს რაღაც ფასის ეგრეთ წოდებულ ერთეულის ფასის შემცირებას და ეს ხდება ფიქსირებული ხარჯის ხარჯზე, ვიგრე რო ვთქვა. ამიტომაც ყველა ჩვენი ხარჯი უნდა მივაწეროთ და დღეს თქვენი მერე რო დავასრულებთ, იქნება რომ რო გაყვებით ის ხარჯები, რომლებიც ჩამოწერეთ და ამდილას გავიარეთ, მივაწეროთ, რომელია ფიქსირებულია, რომელია ცვალებადი და ჩვენთვის გავაკეთოთ ეგეც წოდებული ჩვენი ლოგიკა, ანუ რო დავაჯამებთ იქ რამდენი არის ფიქსირებული, მას მიუმატოთ დანარჩენი რაც არის ცვალებადი ოღონდ ერთეულებზე დათვლილი, იმათი ჯამი გავავლოთ x-ზე, x-ი რაოდენობა. კითხები თუ არის, თუ არა გადავალ, ეხა გეტყვით რა ზე მინდა გადავიდეთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც არის კითხვა, რომ რამდენი უნდა ვაწარმოო, რომ წაგებაზე არ წავით. ვარი ესეთი მნიშვნელოვანი კითხვა. ამას ეგეც წოდებული break even იქვია. ანუ წერტილი, რომლის ქვევითაც თუ აწარმოებ წაგებაზე ვარ, რომლის ზევითაც თუ აწარმოებ, უკვე მოგებაში გადავდივარ. ანუ წალ გამყოფი თუ რა ვიცი რაც მინდა დავარქვათ, ანუ სადაც თავდება წაგება და იწყება მოგება. რა რაოდენობა არის ეს? აი ეს უნდა გამოთვალოთ. თუ ეს ფორმულა არ ვიცი ახლა რაც გავაკეთე. ფორმულა თუ ლოგიკა ახლა არაფერი ამაში მოყვა შეფხვეში. ჩემთვის თულად არ არის, იმიტომ რომ გააკეთე ფიქსირებული და გააკეთე ცვალებადი და გააკეთე რაოდენობა. მეც არაფერს არ აკეთებ ფიქსირებულს. მომატებ
ვალებადი გამრავლებული რაოდენობას. აი, სამი რაღაცა გვაქვს და ეს ყველა რიცხვი და ყველაფერი ჩვენ გვაქვს. Ну, ამიტომაც დავიწყეთ ხარჯების დეტალური აღწერიდან, რომ თუ არ მაქვს დეტალური აღწერა, ამას ვერ გავაკეთებ. Ну, ამას ვერ გავაკეთებ, ვერც ბრეიკინს ვერ დავწერ. Ну, ბრეიკინს ვერ დავწერ, არ ვიცი სად ვარ. შეიძლება მაინც მოგებაში ვიყო, მაგრამ სად ვარ, რა არის ზღვარი, ეხლა შეიძლება 27, მაგრამ 15 რო გავყიდო, მაინც მოგებაში ვიქნები, თუ უკვე წაგებაში გადავალ. ხო, თუ ესე მიუდგები, რა ამ შეიძლება თუ 1 იგებს, 10 იგებს, 15, ეგრე არ არის. მიდრო ფიქსირებული ხარჯი მაგა და 20 რო იგებს, შეიძლება 12-მა ვეღარ მოიგოს. იმიტომ რომ ბევრი ფიქსირებული ხარჯია და ვეღარ აიტანს 12 ამას. მაგალითად, როდესაც ავეჯსაც წარმოებს ქარხანა, შეიძლება მაგი და იყოს სამგებიანი. სკამი მომგებიანი და კარა და მომგებიანი. მაგრამ ავეჯის ქარხანა რო ხარ, მარტო სკამს ვერ გაყიდი, მაგიდაც უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგიდას და სკამებს ყიდულობენ ერთად. შესაბამისად, ჩვენ შეიძლება გვქონდეს ისეთი პროდუქტი, რომელიც ავსებს მეორე პროდუქტს. ესე იგი, არჩევანში გვჭირდება, აი გუშინ იყოს საუბარი, ფერები მინის, ხო? შეიძლება რაიმე ესეთი პალიტრაში ფერი გქონდეს, რომელიც წელიწადში ორმა შეუკვეთოს. მაგრამ ის რო არა გაქვს შენ იმიჯზე მოქმედებს, ამიტომ ჩვენ შეიძლება ყველა შვილი ერთნაირი წარმატებული ხო არ არის. მაგრამ რამის განსაზღვრავს ან მიდგომაში ან ამ შემდეგ, ვიღაც წარმატებული იქნება, ვიღაც ნაკლებად წარმატებული იქნება, ვიღაცა კიდე წარმატებული. ამიტომაც ამ პროდუქტებში ნუ ახლა რა თქმა უნდა ადამიანთან შედარება არ იქნება სწორი, მაგრამ ამ პროდუქტებში არის რაღაც, რომელიც მე უნდა მქონდეს, არის რომელიც თავარ მოგებას იძლევა და არის რომელიც პირიქით ხელით სატარებელია, მაგრამ იმისთვის მჭირდება, რომ ერთიანობა იყოს დასრული. Ну, ჩვენ გვაქვს ახლა რაღაც დაკვეთები, თქვა საკონსულტაციოებს, აი, აღონის არ დამეკვეთონ, თქო, ფიქრობ და ორჯერ მეც ვიმუშავებ რაღაც ამ თემაზე, მაგრამ ის რომ არ გქონდეს იმ ჩამონათვალში, შენი ესე იგი იმიჯი არ არის მაღალი. ანუ ესე არის ამ შემთხვევაში, ხო, რაღაცა უფრო მომგებიანია, თქვენ ხო იცით, რომ რაღაცის კეთება უფრო შემოსავლიანია, მაგრამ ნუ ესეც საჭირო არის, იმიტომ რომ ეს თუ არა გაქვს და ნუ როგორც მოხარებელი ხო როგორა 10ჯერ რო კარგად მომსახურებით ერთხელ ვარი რო უთხრათ ჩათვალეთ ის 10, მე ყველაფერში ეგრეა და განსაკუთრებით როცა მომხმარებელია. არაფერი არ ამაში განსაკუთრებული, ყველაფერში ეგრეა პოლიტიკაში, ხო? ცუდი უფრო ჩანს, ვიდრე კარგი. ამიტომაც უნდა ვიცოდეთ, რომ რაღაცნაირად უნდა დავაბალანსოთ ჯამი, მაგრამ თავი კი არ უნდა მოვითხოვო და კი არ უნდა ვთქვა, რომ ეს პროდუქტიც მომგებიანია. არა, უნდა ვიცოდე, რომ ეს სამგებიანია, მაგრამ ვინ არჩუნებ, იმიტომ რომ ჭირდება რომ რაღაცა ერთობლივი იყოს. აქ ჩვენი თემა რა არის? ჩვენი თემაა გადაწყვეტილებას როგორ მივიღებთ. ეგ კიდე მეორე თემა და შეიძლება ვთქვა, რომ ყველა სამგებიანია, მაგრამ მაინც ვაკეთებ, იმიტომ რომ მომავლის იმედი მაქვს. ან მომავლის გათვლები მაქვს, მაგრამ არ უნდა მოვიტყო თავი. თუ სამგებიანია, უნდა დავთვალო, რომ სამგებიანია. თუ მომგებიანია, უნდა ვიცოდე, რომ მომგებიანია. რამდენი უნდა ვაწარმოო, ისიც უნდა ვიცოდე, რომ ხარჯები გავასწორო. ერე ამდენს ვაწარმოებ, უფრო ნაკლებს, უფრო მეტს, ეგ უკვე ჩემ ტაქტიკაზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, თავიდანვე ვერ დავიწყებ ისე, რომ მოგებით აუყავდეთ. Ну, ეგეთი ბიზნესები აღარ არსებობს, რომ ერთ დღეში და ერთ დაწყებით რაღაც მოხდება. არამედ არის, რომ კი ბატონო, მე თუ უნდა ნახე, რომ 50 უნდა ვაწარმოო, რომ ხარჯები დავაბალანსო. შეიძლება დავიწყო 20-ით, პირობითად, მაგრამ ვიცი, რომ 50-ზე თუ არავედი, მინუსში ვიქნები. ოღონდ რო ვიწყებ ამ 20-ით, უკვე ვიცი, რომ ავიდე 50-მდე, რა არის გასაკეთებელი? ანუ სიმძლავრე უნდა გავზარდო, ბაზარზე უნდა უფრო მეტ გამყიდველს თუ მეტ შოურუმებში ვიყო წარმოდგენილი და ასე შემდეგ. და შეიძლება ნახოთ, რომ 50 იმდენად მიუღწევადია, რომ მოდი აღარ მოვკიდებ მაშინ ამ საქმეს ხაზი, იმიტომ რომ 50-მდე შანსი არ არის, რომ გავზარდო. ანუ ეს ყველაფერი მაძლევს სიგნალს, რა როგორ გავაკეთო. ეხლა რო გადავიდეთ აი იმ წერტილზე. ეს თქვით და ნუ ახლა დიდად ფორმულების ზოგადად არ ვიყოს მასაგებია, მაგრამ მოდით ახლა შემოსავალი რაზეა დამოკიდებული. მაგალითად, შემოსავალი როგორ მიიღება? ახლა ცის გაგიდვით.
ხო? თქვათ ერთი ეს მინის ნაკეთობა ღირს 35 ლარი, ანუ 100. 35 ლარი. ალბათ დამოკიდებული რამდენ თანხაც მივიღებ მე. ამას გავყიდი ხო? რა თქმა უნდა. დავარქვა ამას P. Price. Pass. ესე იგი, ჩემი შემოსავალი. უდრის. ასი გამრავლოთ რაოდენობაზე, ხო ეგრეა? 10 წარს თუ გავყიდი, რამდენ თანხას მივიღებ? ასე შემდეგ, 20 თუ გავყიდი, 700 და ასე შემდეგ. ანუ ეს არის მეორე მხრივ შემოსავლის ლოგიკა. ის ხო იყო წინა ეს ჩემი ხარჯის ლოგიკა. ის იყო შემოსავლის ლოგიკა. შემოსავლია უფრო იოლია, ხო? ნუ ყველა მიცის, რომ 10 წლის ერთი რო გავყიდი, 10 თუ გავყიდი, 10-ჯერმეც მივიღე. 20 თუ გავყიდი, 20-ჯერმეც მივიღე. ამ ორ ფორმულაში, ამასაც წარმოვიდგინე. ლოგიკაში ფორმულაში დავიწყოთ, მინდა ის დავარქვათ. შემოსავალ დავარქვა, ახლა უბრალოდ რაღაცა აღნიშნოს. ეს არის ხარჯებიო, ეს არის შემოსავალი. მოგება რას უდრის? და ისე ხალხურ ენაზე, შემოსავალს გამოვაკლოთ ხარჯი. კი ბატონო. ამ ორ ფორმულაში საერთო აღნიშნა რა არის? რომ შევხედოთ ეს ისე დასწრებს. აი, ეს რაოდენობა და რაოდენობა. სხვა რაღაცა მეორდება ხარჯში. ეს რას უდრის, ვიცით? არის ფიქსირებული ხარჯი. ეს რას უდრის, ვიცით? ცვალებადი ხარჯი ერთეულს. ესე რაოდენობა. ეს რას უდრის, ხო თქვით, რა არის ეს? ფასიო ერთეულის. ეს რას უდრის? რაოდენობას. მოგება 0 როდის იქნება თქვენი აზრით? როდესაც შემოსავალი და ხარჯი ერთმანეთის ტოლია, მოგება არის 0. ანუ როცა მოგება არის 0, ნიშნავს ესაა ის წერტილი, როდესაც არც ვიგებ და არც ვაგებ. იმის ქვევით ვაგებ, იმის ზემით ვიგებ. ახლა მაგერი გავუტოლებ პატარას ამ ყველაფერს, თქვენ არ გაწვალეთ, არა, ამარტი რაღაცა გავაკეთებ, ესე იგი, ეს ორი ერთმანეთს თუ უდრის, ესე იგი, მაშინ არის ეგი მოგება 0. ანუ არც აგებაა და არც მოგება. ამიტომ გადმოვწეროთ ახლა. ან აგე აქვს გავაკეთე, მაგრამ არა. ოთა ესო უდრისო. ამაშო. შენ არის 0 მოგება. ახლა ხო გვაქვს რიცხვები ზევით და ჩავსვათ. ფიქსირებული ხარჯი რამდენი გვაქვს ჩვენ შემთხვევაში? 500. ბატონო. თვალებადი ხარჯი ერთეულზე? და 2, ხო? იქ ხო იყო, აი, ხო, განახეთ. ახლა 10, 5 და 7. 22. გავამრავლოთ. რაოდენობა არ ვიცით. ამ რაოდენობას ვეძებთ ახლა, რო გავიგოთ რა რაოდენობაზე იქნება მოგება და წაგება, ან შემოსავალი და ხარჯი. რაროთ ისე ვამ. X. ა ბატონოა. ეხა დიდი თული არა, 500 პლუს 22x უდრის 35x. ამ 22x აკეთ რო გადმოვიტანთ, გამოვა რამდენი? 500 უდრისო, ეს 22 აკეთ ხო? მინუს ნიშნით გადმოვა. ო, ნუ მაინც ჩავწერ ასე დეტალურად. მინუს 22x. ან 500 უდრის 13x უდრის 500 გავყოფთ 13-ზე, ანუ x-ი უდრის, სათავე დაგენამდენია 39.46. ანუ ახლა 39.46 რაოდენობა ხოლმე არსებებს, ახლა იმას 0.4 ნაკეთობას ვერ გავაკეთებ. ანუ 39-ზე დამგვალდება, ხო? მიხვდით ეს ხო რაოდენობა x-ი. როგორც ეს რა რაოდენობა დავთვალეთ ახლა ჩვენ, რომელი რაოდენობის ქვევითაც თუ ვიმუშავებ წაგებაზე ვარ და ვიმუშავებ მოგებაზე. ესაა ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი წერტილი ზოგადად ბიზნესში, რომ
რა რაოდენობა ის რომლის ქვემოთაც არ ღირს წარმოება. Რომლის ზემოთაც უკვე ღირს, იმიტომ რომ მოგებას ვეთქვი. ანუ მე დავადგინე რომ თუ 39-ზე ნაკლებს ვაწარმოებ, იმიტომ რომ ახლა 38 და 46 ეგეთი რაოდენობა არ არსებობს, ხო? ახლა ნაკეთობა ხარ იქნება ჩამოტეხი. შესაბამისად, ესე იგი, თუ 39-ზე ქვევით ვაწარმოებ, ჩემი ესე იგი, იქნები წაგებაში, თუ 39-ზე ზევით ვაწარმოებ, იქნები მოგებაში. აჰა, ვიცი. Თუ ხედავ რომ გამორიცხულია მე 39-ს ვერ ვაწარმოებ და ვერ გავყიდე, მაშინ არც უნდა მოვყიდო ამ საქმეს ხელი. კარგი. ესე იგი, უყურეთ რა არის აქ მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ახლა მე მაგალითად მოვიყვანე, ხო, არც ისე არ ვიცი კი რა 500 ჯილს თუ რაღაც, მაგრამ ეს უნდა გავარკვიოთ მე. მე უნდა გავიდე ბაზარზე და ვნახო რა ღირს. მაგრამ არ უნდა მოვთხოვდე და არ უნდა ვიფიქრო რომ ბაზარზე რა ღირს იმას მივიღებ მე, იმიტომ რომ ბაზარზე რა ღირს იქ გამყიდველს შეიძლება რაღაცა. მე უნდა გავიგო ბაზარზე ეს პროდუქტი ამდენი რო ღირს წარმოებელს, შემქმნელს თუ რა შემოქმნელს და შემდეგ რამდენს აძლევენ. მიხვდით, ანუ შეიძლება 50 შეიძლება ბაზარზე ეს ფასი იყო 45 ლარი, მაგრამ მე ვნახე რომ 10 ლარს გამყიდველი იტოვებს, ანუ მე 35 ლარი ჩამერიცხება. მიხვდით, ეს ახლა ბაზრის კვლევა უნდა გავაკეთოთ, ხო, ახლა რა თქმა უნდა სხვადასხვა პროდუქტი სხვადასხვა ფასი ღირს და ერთადერთი რაშიც არ უნდა შევცდეთ არის რომ ნახავთ რომ რაღაცა ბაზარზე ღირს 7 ლარი, ჩვენ არ უნდა ვფიქროთ რომ იმ 7 ლარს ჩანდება საზამთრო შემთხვევა რო იყავთ, ხო, 50-ით როგორ ბაზარზე 15-ით იღებს მინდორში გლეხი. თქვენ ხო იცით ახლა რა თქმა უნდა თქვენ ნივთი სადმე რო დადოთ გასაკიდოთ, ახლა ის ვინც აზი აქვს თუ რაღაც ნაკირავები აქვს და დგას და რეკლამას უწევს თქვენ პროდუქტს, ახლა მასაც ხომ უნდა დარჩეს იქედან თანხა. ამიტომაც არის მე რას მივიღებ ის ფასი უნდა ჩავწერო ავანგარიში და არა ზოგადად მაღაზიაში რა დაედება ფასი, ახლა მაღაზიაში დაედება ფასი იმ ფასიდან ყველას მე ხوار ჩამერიცხავენ. ახლა თქვენ თუ მეტყვით რომ იცით თქვენ გურჯაანში უნდა ჩამოხვიდეთ ამ და ამ სოფელში და მოგცემთ 180 ლარად და მეორე მეუბნება რომ აგერ თბილისში მოგცემთ 190 ლარად, აკ იმასდევენ უფრო მეტად, მაგრამ ხო ვიცი რომ იქ წადი და ზამოდი უფრო ძვირი დამიჯდება. ამიტომაც მე მომხმარებელს ეს სახში მოტანილი რა დამიჯდება, ეგ მაინტერესებს გინდათ პეტრემ გაყიდოს, გინდათ პავლემ და პლუს ამას გარანტია მაინტერესებს, ხო? მე თუ ახლა რო არ ვიცი ვიღაცისგან ისე ხელზე რაღაცას ვიყიდი და მეორე აქ ელიტ ელექტრონიკსი არის, ელიტ ელექტრონიკსი მირჩევნია, იმიტომ რომ რო გაფუჭდეს ვიცი სად უნდა მივიდე და ვის მოთხოვო და ხელზე რო ვიყიდე რამე ახლა სადდიო ან რა ვიცი ვინ არის და ან გააკეთებს ან არ გააკეთებს. ამიტომაც მოდით ამ ფასში მკიდველის პოზიციიდან კი არ ვილაპარაკოთ, არამედ ვილაპარაკოთ ახლა რომ ჩვენგან რო ჩაიბარებს ან მაღაზია ან ჩვენვე რო გავყიდით, ამის შეიძლება ყველა ონლაინ. ანუ მე რამდენი შემომივა. ეხლა მოდი ესე ვთქვათ, My Market-ზე ვყიდი, Amazon-ზე ვყიდი, eBay-ზე ვყიდი, არა, ამის შეიძლება. მე იქ რა ფასიცა რა, სრულად კი არ ჩამერიცხება. ის საიტი თავისას აიღებს. ხო, ან მეჯერადად გადამახტევინებს ან რაღაცა პროცენტს დაიტოვებს, ხო? ნუ რაღაცა დაიტოვებს, აბა ეხლა ვინ აღარაკეთებს ის ამ ბიზნესს. შესაბამისად მე ამ ფასში უნდა ვიანგარიშო ის პერად დავწერეთ იქ, უნდა ვიანგარიშო მე რაც დამერიცხება. ანუ რა მონაცემები მჭირდება იმისთვის რომ გავიგო რა არის ჩემი break even-ი, ანუ რა არის ის წერტილი რომლის ქვევით წარმოებას წამგებაში მივყავარ და რომლის ზევით წარმოებას მოგებაში მივყავარ. ამისთვის მჭირდება ვიცოდე ფასი, უფრო სწორად ის თანხა, რომელიც მე თითოეული გაკედვიდან ჩამერიცხება. ნუ რო გავაკლოთ ისინი საკომისიოები და რაღაცა. მეორე მჭირდება ვიცოდე ჩემი ხარჯებიდან ფიქსირებული ხარჯი რომელია და ცვალებადი ხარჯი რომელია. და როგორც კი ამას ვაკავშირებ აი ამ ფორმულით, აი აგერ დავადიდოთ. რაცაც ყველაფერი დავადოთ. აი ამ ფორმულით ძალიან მარტივად ვთვლი რომ რა რაოდენობა არის ის მის ქვევითაც წარმოება წამგებაში წამყვანია, რიზევითაც წარმოება მოგებას გვაძლებს. აი ეს არის მთავარი ლოგიკა და რა ამიტომაც მივყევით და დავყავით ჯერ
ფიქსირებულ ხარჯად, მეც ალებადი ხარჯი, თითოეულ რაღაც 20 დოლარი იყოს. ეს რაოდენობა ისა, რომელსაც ვეძებთ. ახლა, მაგრამ თან მაგ ესეთი თემა, ეს ყველაფერი რო ვიცი, ახლა ეს გატოლებულია და ვიცი რომ 38 და როგორც. ახლა მაგალითს გავაკეთებ და უსებ ნახავ. ვიცი რომ ესაა ჩემი ფორმულა ხარჯების, ესაა ჩემი ფორმულა შემოსავლების. ეს თუ ვიცი, ძალიან ჩვეულებრივად მოდი ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. მოდი 39 და 38. მოდი დავთვალოთ. პირობითად დავთვალოთ 40-ზე. რაოდენობა? ეს ისე 40-ზე მოგებაში უნდა ვიყოს თუ წაგებაში. მოდი გადავამოწმოთ. ფიქსირებული ხარჯი რამდენი მაქვს 40-ის შემთხვევაში? მოცავა წარმოე 40. 500, ეგ არის ჩვენო. თვალებადი ხარჯი მექნება 40-ის წარმოების შემთხვევაში 22, გავამრავლოთ 40-ზე. ხო ეგრეა? ანუ ხარჯი რამდენი მექნება? 1380. ხო ეგრეა? 22-ჯერ 40 ხო იქნება? 880 და პლუს კიდე 500. ანუ ესაა ჩემი ხარჯი. ალბათ ანუ ხარჯი. ეხლა დავთვალოთ შემოსავალი რამდენი იქნება 40-ის შემთხვევაში. 35, გავამრავლოთ 40-ზე. ხო, ნუ 35 თუ მერიცხება მე. რამდენია? 1400, ხო? უგება რამდენია? 1400 მინუს 1380 რამდენი გამოვიდა? 20. ლადი. ანუ თავი თემა არის რომ მე გავიგო რომ მოგება მაქვს თუ წაგება მაქვს. თუ წაგებაში ვარ, ვიცოდე რამდენია საჭირო თუ გინდა წლის განმავლობაში რომ გავაკეთო რომ მოგებაზე გავიდე. ორეთ როგორ არის ექიმთან რომ მიხვიდე და რამე გითხრას რომ ესაო და ეჭქუბო რომ აი რატო მითხარი. ну, რაც არის, უნდა გავიგო. მე ამის მიხედვით, ყველაფერს ეშველება. ოღონ სწორი ინფორმაცია უნდა მქონდეს. აი, ეს არის, თორემ მე მესმის, რომ ხა გენიოსი ადამიანებმა შეიძლება რამოდენიმე წელი მოანდომენ რაღაცა ერთის შექმნას და აი ის იყო მე ფინანსურადაც, გერონებაშიც და ყველგან, ანუ ხა მანდამაიც მათემატიკა პარტამაჟოს როლს მესმის. უბრალოდ მე მაინც როცა რაღაცა ან მასიურისკენ მინდა წავიდნენ, რაღაცა რაოდენობისკენ, ეს გათვლა დაახლოებით უნდა ვიცოდე, რომ სად არის ის რაოდენობა, რომლის ქვევითაც მე ახლა შეიძლება ახლა მოდი ესე ვთქვა, რომ ვა, ეს არ გამოდის. რა გაუმჯობესებს ამ მონაცემებს? რაოდენობა ვთქვი, თქვა რაოდენობა ვთქვი, რომ ის 39 არის, ახლა მე 38-ზე დავთვლით პირობითად. მაშინ გამოდის, რომ აი ფასი უნდა გაიზარდოს. ну пасси ახა ბაზარი ადგენს და მაშინ მე რაღაცა უნდა გავაუმჯობესო. ან მეორეა ფასი, როგორც ესე ასე ვერავინ არ შეცვლის ბაზრის ფასზე, მარტო ჩვენზე არაა დამოკიდებული. აი სად უნდა მივიდე უყურეთ? ფიქსირებული ხარჯი უნდა ვეცადო და იქნებ შევამციროო. რატომ? თუ ამას თუ შევამციროებ, უკვე უფრო მეტ მოგებაზე გავარ. ან იქნებ ცვალებადი ხარჯი ერთეულზე შევამციროო, ანუ როგორ შეიძლება ამის შემცირება პირობითად? რომ სხვა მომწოდებლებიც ნახო, შეიძლება ცოტა დიდი რაოდენობა ვიყიდო და ერთეული გავაიაფო, მაგალითად, ხო ვიცით, რომ ბაზარში მომიდიოთ ახლა პირობითად, რომ გინდოდეს 1 კილო კარტოფილის შეძენა, სხვა ფასი აქვს და 100 კილო მინდა რო უთხრა, სხვა ფასად მოგცემს. ანუ რაოდენობას თუ მეც ვიყიდი, ამას გავაიაფებ შედარებით. ანუ ეს არის სურათი ჩემი. ეხლა რაღაცა ესე რომ ვთქვა, ანალიზები რომ გვიდევს ეკიპთან ან გადაღება როა და მე იქ იგეგმება რომ აი ეს რო შევამციროთ, ცოტა ესეთ გვილებულს უნდა მოუკლოთ. რაღაცა რომ გავაკეთოთ, ეს მედიკამენტი უნდა მიიღოთ ეს და შესაბამისად აქაც ანალიტიკა. აი ესე არის, ხო შეიძლება ძაფი ცოტა უფრო იაფად ვიყიდოთ სხვაგან. შეიძლება მე გითხრან რომ კი შესაძლებელია, მაგრამ ესე იგი ორ რულონს თუ რაც ქვია ორ ხევას არ მოგცემენ. აი 10 თუ იყიდი იქ უფრო იაფად მოგცემენ ერთეულს და მე გადათვლა მიდის რომ მოდი კაი გავიღოთ ახლა ეს ხარჯი მაინც ხო ექნება ეს და თუდა უფრო იაფად გამოვა და თვითღირებულება გამიიაფება და ამ ფაში უკვე ვეტევი რომ რაღაც დამრჩეს. ანუ თვლა არის ეგ, მე მესმის რომ შეიძლება დამღლელი იყოს ისო, მაგრამ რაღაცა დონეზე მაინც, რაღაც ეტაპზე მაინც ეს უნდა გადავთვალოთ. სასურველია თავიდანვე გავაკეთო, რომ ვიცოდე ეგ რაოდენობა და თუ ვერ გავდივარ ამ რაოდენობაზე, მაშინ იმას მაინც ვიყო შეგუებული, რომ
რაღაც ხარამე ჭირდება ამ საქმეს, თორე ამ მიმდინარეობით ეს თანხის შეუნთანი შეიძლება არ იყოს. შეიძლება იყოს, შეიძლება ჩვენ ეგეთი რაღაც ვთქვათ, რომ ჩვენ რასაც ვქმნით, იმის ფასი ბაზარზე ჯერ დადგენილი არ არის და იმასში ჩავდოთ აქ, რომ ეს ფასი, ანუ ფასი ხო რითიგან განისაზღვრება? რაზეც ხა გვინდა მივიდეთ, ხო? შემოსავალი კი ვთქვით, რომ ფასი გამრავლებული რაოდენობაზე, მაგრამ რა მოქმედებს ზოგადად ბაზარზე ფასი როგორ დგება? ეხლა თქვა, ხო, ну, მოთხოვნა და მიწოდება. ორი რაღაცა. მოთხოვნა, მიწოდება. მოთხოვნას აქვს თავისი ფაქტორები. მიწოდებასაც აქვს თავისი ფაქტორები. ეხლა რაც არ უნდა ვთქვათ, რომ მარტო მოთხოვნა არის და მყიდველია მეფეო, ну, საერთოდ ეგეთ გამოთქმა არსებობს, რომ მყიდველი არის მეფე. მომხმარებელი არის მეფე. იმიტომ რომ გინდა არ გინდა მასე უნდა აეწყო. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ხა მე ავდგები და წაგებაზე ვიმუშავებ, ოღონ მომხმარებელი იყოს კარგად. ანუ, ნუ ვეღარ ვიმუშავებ. თუ ახლა წაგებაზე არის, საიდან გავაკეთებ ამას? ამიტომაც უნდა ვნახოთ რა ფაქტორები, ანუ რაზეა დამოკიდებული ფასი. მიწოდება და მოთხოვნა, ანუ ყიდველი და გამყიდველი. მარტივად რო თქვა, ხა ბაზარში რო შევიდეთ, რა ვიცი, სუპერმარკეტი, ნუ ბაზარი უფრო ისეთი თემაა, ვიოლაც სხვა საქმელია. ბაზარში რო შევიდეთ, ნახავთ, რომ სადღაც რიგი თუ დგას ვიღაცის დახლთან. უცებ ვიცი რა ხდება. შედარებით იაფათყიდის ვიდრე სხვა. რატომ? იმიტომ რომ შესული ადამიანები ბაზარში ჩადიან და ფასებს გებულობენ. პირველივესთან არ იყიდის ბაზარში, სუპერმარკეტი სხვა სიტუაცია. ხო, ნუ ჭვიანი ადამიანი გაივლის, იქნებ უკეთესიდებს და უფრო კარგ ფასს. და უცებვე 5-10 წუთი უნდა ბაზრის გახსნის მერე აბსოლუტურად რომ არანაირი ეკონომიკური განათლება არ აქვს ხალხს მიღებული, ისე კარგად დაალაგებენ ამას, ბევრი პროფესორი ვერ იყდება და ის გამყიდველიც გასაკეთებს, როგორც კი შეხედავს, უკვე სამი კაცი ელოდება ერთს, უკან ისის რომ ფასი აქვს დაბალი, დადებული. სხვასთან შედარებით. და ერთ შეიძლება მიცეს, მაგრამ 20 თეთრით გააზრდებს. მეორე სხვაგან რო დგას და 10-მა კაცმა რო იკითხა გაიარა და არც ერთმა არ იყიდა, იმან იცის რა ხდება. რო ფასი აქვს მაღალი და უნდა დაუძლოს. ამას ყოველგვარი შეიძლება უმაღლესი კი არა. სრული განათლება არ კონდეს ადამიანს. იქნებ ამას ხდება ეს ა ინსტინქტებით, რითაც ეს ბაზარი იმართება, ამას უხილავ ხელს ეძახიან ესეთი არსებობს და მართლა უხილავი ხელებითა, ანუ ეს ხალხი ისე ხდება ამას, რომ შემდეგ უკვე ერთი ნახევარი საათი გახსნილ ბაზარში რომ შეგვიდეთ, ა 10 თეთრი შეიძლება იყოს სხვაობა, იმიტომ რომ ყველამ კი არ ჩამოუარეს ერთმანეთს, რომ შერამდენად კიდე მე ასე ვიზამს, მაგრამ ეს ყველაფერი ავტომატურად ადამიანის ქცევებმა დაარეგულირა. ჯერ ერთი ფულს დროში აქვს ღირებულება. ნუ დროში ღირებულებასაც ხვდებით, ხო, ახლა თქვა შარშან $100 და ახლა $100 სხვადასხვა. ნუ ლარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ლარი კიდე შეიძლება, მაგრამ ისედაც თუ გინდათ შედარებით ხალი ვალუტა რო ავიღოთ, ახლა უფრო ცოტა რამის ყიდულობს $100 ვიდრე ადრე ყიდულობ. ამიტომ იმ დროს, რომელსაც თვლით, ამ დროშიც ამ ფულს ღირებულება აქვს, ანუ გაჩერებულ ფულსაც ღირებულება აქვს. რატო აქვს? ცესკს თუ ავიღებ მე და ვეთქვი რომ რო გავყიდი მე რე გადავიხდი, რაც უფრო შორტს იქნება ეს გაყიდვა, მით უფრო მეტი იქნება ხარჯი. მე ამას კი არ გეუბნები, თუ თქვენი აღარ უნდა გაყიდოთ, ეს თქვენი ცით როგორ უნდა გაყიდოთ და თქვენი ცით რომ შეიძლება პირიქით ჯობია მოიცადო და მე რე უფრო დაფასდეს თქვენი შრომა, ვიდრე შეიძლება ახალ მე რაღაც აუქციონებზე ვაგვირდები ხოლმე. ეს მოც ნახატები არის, რომ საკმაოდ დაბალით იწება ისა აუქციონი, მაგრამ რომელიც ამ მაღაზიაც ადის. ანუ ეს უკვე ესეთი თემა არის, ნუ ვინ ზოგი აზარში შედის, ამიტომ ადის, ზოგს უფრო კარგად შეუძლია ამის წარმოქმნა თუ ასე შემდეგ. ეს თქვენი თემა არის საფასო პოლიტიკა. აი ინდივიდუალურ შეკვეთებზე ხო, ნუ აიცი რა რჩევა უნდა მოგცეთ. ერთი რო თვითგერებულებაზე ქვევით, დაგებაზე მიდიხართ, რჩევა არა, რეალობაა. მეორე არის რაც უფრო დიდი ხანი ვიცდით, მით უფრო დიდი ხანი ვაჩერებთ რაღაცაში ჩადებულ თანხას, ამიტომაც ეგ რისკი არის და ნუ ეგ რისკი თქვენი გამოცდილებით უფრო კარგად იცით, ღირს, არ ღირს თუ ასე შემდეგ. და შემდეგ არის რომ ესე იგი თქვენი და ზოგადად ეხლა მე რა შევქმენი ეს რომ ვანახო, ამას ჭირდება გამოფენა და ამას ჭირდება ანუ იმ აუდიტორიაში კომუნიკაცია ალბათ, რომელიც ეგშიც ამას გაიგებენ ეხლა
იმ ადამიანს ვისაც არ ესმით, ახლა თავიდან რო ესაუხსნათ, შეიძლება ვერ გააგებიოთ, ხო, ვიღაცას რაღაც მოწონს და ვიღაცას არ მოწონს. კარგი, ნუ მოკეთ ამიდაოთ მაგთებაზე, თქვენ ჩემზე კომპეტენტურები ხართ, მე ვეცდები, აი თქვათ ახლა სანათი იქნება თუ შემდეგ ამ თემაში ეს მასიური თემა შეიძლება დავთვალოთ. და ის რაც ერთეული იქმნება, ხო, ანუ იქ იმას უკვე თავის სპეციფიკა. ყოველთვის ვეცდები, რომ აი ისიც მოგიტანოთ, რომ აი ერთეული, აი თქვათ რაღაც ხელნაკეთი, ეს არ არის მარტო მხოლოდ ხელოვნების თემაში, იგივე Mercedes-ი რო ვთქვით. Lamborghini-ს არსებობს, რომ შეიძლება ერთი წელი ერთ საწყობოში. რაღაც სხვანაირია. აი და ახლა რო შეადარო ის სხვა რაღაცას, ის გეუბნება რა ამბობს, სულ ხელითაა ნაკეთები და ხელითაა ეს ყველაფერი. ანუ ის შემოქმედე, ნუ რაღაც ხელოვნებად მიაჩნიათ იმის საწყობა და არა ის რაღაცა მასიური წარმოება. მოდი ესე ვთქვათ, დათვლა თვითღირებულების მარტივია. Ну, რა დაგვიჯდა, ნახეთ და ну, მასალების ყოველ შემთხვევაში და ამ. მეორე არის, რა არის ამის ღირებულება, ანუ საბაზრო ღირებულება კი არა, ამ. ანუ აქ საბაზრო ღირებულება გამოდიოდა, რომ თორსა არსებობს რაღაცის ბაზარი. Თუ ბაზარი არ არსებობს, ну, ბაზარი ახლა და საგუმორიობა არა საუბარი, ხო? Თუ არ არსებობს ამის ბაზარი, ან ბაზარი არის ინდივიდუალური. აი, მეთქვით, რაღაც ესე კი არა, რომ 50 კაც უნდა ამის ღირვა და ადარებს ეს ვიყიდო თუ ის ვიყიდო, ანუ ვიღაცას ძალიან უნდა მოეწონოს და რაღაც დაინახოს შემოქმედებითი ნაწილი, ხო, იქ და არა მარტო ეხა მე მესმის, რომ ახლა ჩემნაირი ესეთი არამცოდნე ამ თემაში შეიძლება პირობითად რაღაც ნახათი რომ 10 მილიონათაა შეფასებული და მეორე პირობითად მილიონად მე საერთოდ განსხვავება ვერ ვნახო. ყوارეს, ანუ იმიტომ რომ არ მაქვს ახალი განათლება და ნუ თუმცა რაღაც მგონია რომ კარგს ხდები, კარგი როა, მაგრამ ახლა რამდენად კარგია და ამ შემდეგ ან როგორაა შესრულებული, ეს შეიძლება ვერ გავიქო. კარგით, მოდით ახლა ჩვენ ერთი 10 წუთი შევისვენოთ და გადავერთოთ ახლა ბაზრის თემაზე, რომელიც ვეცდები რომ აი სპეციფიკაც შემოვიტანოთ, რომელიც არ არის მასიური, არამედ არის ინდივიდუალური და რა ჭირდება და რა არის ის ეგრეთ წოდებული ფაქტორები, რომელიც ადამიანს აძლევს, ესე იგი, სურვილი ვთქვით, ხო? მოთხოვნილება, მოთხოვნა ვთქვით. აი ეხა არის, ნუ იქ მოთხოვნაში და მოთხოვნილებაში არის ჩორის არამარტო ჯამა და სმა ადამიანს რაც აქვს, ხო? ზოგადად ის მასლოვის პირამიდით, რაც უფრო მაღლა ადის, ნუ სულიერი მოთხოვნილებები და ასე. აი რა განაპირობებს მოთხოვნას? და რა განაპირობებს შესაბამისად გადახდის უნარიანობას, რომ ამ კონკრეტულ ამეში გადაიხადოს. აი ეს გავიაროთ და მასიურსაც მოვარგოთ და ინდივიდუალურსაც კი ბატონო. მაგრამ ამაში ჩვენ უნდა დამეხმაროთ ახლა, იმიტომ რომ კონკრეტულად ამ სფეროს ცოდნე მე არავა. სამწუხაროდ. ესე იგი, რადგან ჩვენ საფასო პოლიტიკასთან მიმართებაში დავადგინეთ, რომ ეს არ არის ყველა სპეციფიკა ერთნაირი არ არის, ანუ ის რაღაც ექსკლუზიურს ქმნის, ან არა მასიურ პროდუქციას ქმნის, იქ გვჭირდება რომ რაღაც სხვა მიდგომა ვიღოთ. იმისთვის რომ ეს მიდგომა ნახოთ, უნდა ნახოთ ადამიანის ხედვის დროს რაზე არის დამოკიდებული მისი გადაწყვეტილება. Ну მე ეკონომიკაში როგორც არის ცნობილი, ესე გავივლი და თქვენთან ერთად შემდეგ ნახოთ რა სპეციფიკა არის, თქვათ, ექსკლუზიური წარმოების დროს და რა სპეციფიკა შეიძლება იყოს, თქვათ, მასიური წარმოების დროს. ზოგადად ცნობილია, რომ მოთხოვნა დამოკიდებულია ფაქტორებზე, გუშინაც ჩამოთვალეთ, ერთ-ერთი ფაქტორი აქ არის საჭიროება. ერთ-ერთი ფაქტორი აქედან არის შემოსავალი. ანუ საჭიროებაც ნუ გასაგებია, თქვათ, ახლა მედიკამენტის შეძენაზე სურვილი და გემოვნება არ არის, არამედ არის საჭიროება. არის ასევე გემოვნება, შემოსავალი და მოლოდი. აი თითოეული რო თქვა, ანუ გასაგებია, რომ ახლა თუ მჭირდება და გამომიწერა იქ იმა და შემდეგ ბევრი რამ შემდეგა გადავდო და უნდა გადავდო და ვიყიდო. მეორე, რა თქმა უნდა, შემოსავალზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ რაიმე რო შევიძინო, ამას რესურსი უნდა მქონდეს.
რაც მეტია შემოსავალი, მით მეტად არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელი და მოთხოვნა გარანტირებული ფინანსურად. ამიტომაც არის ქვეყნები, სადაც უფრო მაღალი არის შემოსავალი, არის ქვეყნები, უფრო დაბალი არის შემოსავალი, შესაბამისად არის პროდუქცია, რომელიც რომელიღაც ქვეყნისთვის ბაზარზე მისაგებია, წარმოდგენილია და რომელიღაც ქვეყანაში საერთოდ არ არის პროდუქტი, იმიტომ რომ იმ ბაზრისთვის არსებული სახლეობის თუ სუბიექტების შემოსავლიდან გამომდინარე არ ჩაითვალა მომგებიანად. ანუ სადღაც რაღაც თუ არიყიდება, ეგ არ ნიშნავს, რომ ის მთელ მსოფლიოს მასშტაბით მასზე მოთხოვნა არ არის. უბრალოდ შეიძლება არასათანადო ბაზარზე ხდება გაყიდვა. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, რომ პირობითად გრილოს ბაზარზე რაღაც ძალიან ძვირადღირებული, ძალიან მაღალი ხარისხის რაღაც ნივთი იყოს წარმოდგენილი, ხო ეხლა იქ ასეთი ნივთი შესაძლებლად არ მიდიან ადამიანები, შესაბამისად ის მყიდველი იქ ვერ იქნება, ვისთვისაც ეს პროდუქტი შეიძლება იყოს განსაზღვრული. მესამე, რომელიც ესე იგი ორი ვთქვით, საჭიროება, შემოსავალი, ესე იგი მოლოდინი არსებობს და ნუ გემოვნება. Ну, გემოვნება ეხა ამ შემთხვევაში ძალიან ინდივიდუალურია. Плюс ამას სახელოვნებაზე არის საუბარი. აქ ალბათ ცოდნაც ჭირდება ამ თემას და მხოლოდ ანუ ეს გემოვნება როგორ არის ახლა ჩამოყალიბებული, ეს თქვენ ჩემზე კარგად გეცოდინებათ, უბრალოდ არის ზოგადად ქვეყნები სხვა ბიზნესთან მიმართებაში, ქვეყნები, რეგიონები და ამ შემდეგ იყოფა სხვადასხვა გემოვნების მიხედვით, ვიღაცას ფერადი მოწონს, ვიღაცას ჩავთეთრი მოწონს თუ ასე შემდეგ, ანუ გააჩნია რა, ვიღაცას ძალი მოწონს, ვიღაცას თბილი მოწონს, ვიღაცას აი მაგალითად ღვინის ბაზარი ეგრეა დაყოფილი, იქ სადაც შრალი ღვინო და ნუ შედარებით თბილი და ნახევრადთბილი და მაგალითად ნუ ესე არის რაღაც ჩახედვა მომიწია და ვიცი რომ თქვა ევროპა და იქეთ უფრო დასავლეთ ევროპა და შემდეგ უფრო შრალი ღვინო და აღმოსავლეთი რადგანაც უფრო მოტკბოდა თბილი. არ ვიცი საიდან გამომდინარეობს ეს გემოვნება, შეიძლება რაღაცა არის ამაში რა წლების განმავლობაში, მაგრამ ნუ ზოგადად ცნობილია, რომ ეს მეღვინეები მიცის, რომ შრალი ღვინო უფრო დასავლური ბაზრისთვისა, აღმოსავლეთს უფრო მოტკბოდა თბილი ღვინო უფრო მოწონს. კარგი, ნუ გასაგებია ხა, რომ რა თქმა უნდა ეს გემოვნების თემა უბრალოდ ეს არ არის მარტო აი მე ღვინოში ან რაღაც წარმოებაში, არის ჩვეულებრივად ხელოვნების ან მიმდინარეობებში ან ასე შემდეგ. კარგით, ესე იგი ამ ოთხი კომპონენტიდან, რომელიც ბუნებრივად არსებობს, ესე იგი მოლოდინს ალბათ ნაკლები ღირებულება აქვს ჩვენთან, ანუ მოლოდინი ახლა უფრო არის ისეთი, თქვა ჩვეულებრივ ბაზარზე რო გადავიტანოთ, რომ თუ რაღაცის გაძვირების მოლოდინი არსებობს, დღეს კარბიან და ამას შეიძენენ და მოიმარაგებენ, ხო ახლა ეს ჩვენი შემთხვევა არ არის. ანუ ჩვენი ბაზარი დამოკიდებული არის, ესე იგი, შემოსავალზე, ნუ რა თითქოს ყველა ბაზარი, მაგრამ განსაკუთრებით და საჭიროებაზეც ნაკლებად. მაგალითად იყო ესეთი კოლევა ამ ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებით და პანდემია, ონლაინ ვაჭრობა, რომ მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, ეკონომიკური უკუსლა არის და ანუ საერთოდ ჯამში შემოსავალი შემცირდა ყველგან. არიან ადამიანები, თუნდაც ესეთი დიდარი ადამიანები, რომელთა გართობაც იყო მოგზაურობა და ამავდროულად რაღაც ძალიან დიდ თანხას იხდიდნენ და ეხლა ნუ კომპიუტერთან ზიან და რაღაც სახლიდან აკუტებიან და ონლაინ ვაჭრობაში ძალიან ჩაერთნენ. ანუ არ ვამბობ მარტო ხელოვნების ნიმუშების, არამედ ნუ ზოგადად რა ვაჭრობაში, იმიტომ რომ ის დანაზოგი თანხა, რომელიც ის რაღაცა სხვა თემისთვის ჰქონდა გადადებული და მარტივად რო ვთქვა ფუფუნებისთვის ჰქონდა გადადებული, ისევ რაღაცა ფუფუნებისთვის ნუ ანაცვლებს ხო ადამიანი რაღაცა ერთს მეორეთი და ამე ესეთი ჩვენთან არ შეიმჩნევა ხო ტენდენცია, ანუ ის ხალხი რომელიც შედარებით დიდარი იყო და მოგზაურობით და რაღაცა თირთობდა თავს და ეხლა ეს არ შეუძლია და ანუ შესაბამისად რაღაც რესურსი გამოთავისუფლდა ფუფუნებისთვის, ნუ ფუფუნებაზე რაღაც ხარჯავდა, ანუ ეს ჩვენთან არ შეიმჩნევა რომ რაღაც ამაში გადმოვიდა.
ანუ აქ არის შემოსავალი, რადგან მნიშვნელოვანი არის, არა მარტო შემოსავალი არის მნიშვნელოვანი, არამედ ასევე სხვა ხარჯებიც. ხო, ადამიანს ხო ვერ ვიტყვით 2000 ლარი აქვს შემოსავალი, რომ კარგად აქვს შემოსავალი თუ არა რეალურად. მე მაგალითად ესე ვუყურებ, რომ რამდენი აქვს ამ ადამიანს ხარჯი, ისიც უნდა ვიკითხოთ. იმიტომ რომ თუ თვითონ რაიმე ესეთი დაავადება აქვს და რაღაც რეში 100 ლარიც მედიკამენტები უნდა მიიღოს, ისთვის 2000 ლარი არ განსაზღვრავს კარგ მდგომარეობას. ამიტომაც არის რაღაც ხარჯები დაიზოგა, ნუ რომელიც მაგალითად ახლა პანდემიის დროს, ნუ რაღაც ხარჯები, რომელსაც ოჯახები გაწევდნენ, ნუ უფრო ფუნდების ის დაიზოგა. ნუ ამან ახლა რა თქმა უნდა ბევრი სხვა ადამიანი თუ დღეშა ენა ვინც მიმწოდებელი იყო, გამომდინარე იქიდან, რომ იმითი ჰქონდა მას შემოსავალი და ანუ ეს რაღაცა დისბალანსი აქ წარმოიქმნა. კარგით, ну, მოკეთ, რადგან ჩვენ მაინც გვინდოდა რომ შევხებოდით, რომ ეს თქვათა ეს სფერო ჩვეულებრივი სფეროსგან განსხვავებული არის, ერთი ხარჯების თემაში და კალკულაციის თემაში არანაირი პრობლემა არ გვაქვს, თავისუფლად შეგვიძლია სხვაფერი დავთვალოთ, რაც შეეხება შემდეგ უკვე მარკეტინგს, ну, ეს ზარკეთს გაკავლილ, მაგრამ აი ფასი გაინტერესებს ჩვენ მარკეტინგიდან, იმიტომ რომ რაღაც განგარიშება მოახდინოთ და რაოდენობის კომპონენტი იყო, რომელიც უნდა რაღაცით დავაკომპენსიროთ, იმიტომ რომ სა მასიური წარმოება არ არის, იქ უკვე რაოდენობა არ არის იმდენად განსაზღვრული, ხო? ანუ პირობითად თუ მე შემიძლია 1 საათში გავაკეთო ის რაც 3 საათში, მაშინ რა თქმა უნდა 1 საათში გაკეთებული რაოდენობა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ მე ერთი თვე რო რაღაცას ვაკეთებ, ის გაცილებით უკეთესია ვიდრე ერთ დღეში გაკეთებული იგივე, ეს უკვე ერთი და იგივე პროდუქტი არ არის. ამიტომაც ხო ახლა მე მესმის რა უწევდა სწრაფად რაღაც ხელნაკეთი რაღაც არ გეთდება. შესაბამისად მაშინ გამოდის რომ ჩვენ რასაც ვქმნით მისი ანალოგი არსებობს თუ არა ბაზარზე. ხო, ნუ ის ვინც სფეროს პოპულარიზაციას ახდენს ზოგადად, ხო, ანუ ესე იგი მოთხოვნის ფორმირებას ახდენს, ანუ რეკლამა თუ ასე შემდეგ, ის ხომ მთლიანად დარგისთვის მუშაობს. ახლა მაგალითად არის ევროპაში, ბევრ სხვა ქვეყანებში, უბრალოდ რეგიონებში, რომ იქმნება ხოლმე რაღაც ორგანიზაცია, რომელიც არის რაღაცის პოპულარიზაციისთვის და იქ არა მარტო ერთი, იმიტომ რომ ხა თუ მე ავდგები და ამ სფეროს პოპულარიზაციას მოახდენ და მოთხოვნას, რა თქმა უნდა, ჩემ კლიენტსაც გავიჩენ, მაგრამ ავტომატურად ბაზარს შევქმნი სხვა კიდე სხვებისთვისაც, ხო, ანუ მე ხო ბოლომდე ვერ დავფარავ ამ ბაზარს და თუ მოთხოვნა მზარდი იქნება, ამიტომაც ახლა იქ არსებობს ეგეთი ასოციაციები და ასე შემდეგ, რომლებიც თვითონ ანუ ერთი და ორი კი არა, რამოდენიმე ცდილობს რომ ეს შეხვდეს. მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთს კონკურენტები არიან, მაინც ერთ ბაზარზე უნდა იმუშაონ და ამიტომაც თქვა რესურსების გაერთიანება, რომ ბაზარზე მოთხოვნა გაჩნდეს და მე რეგი ბატონო ერთმანეთში კონკურენცია ეს არსებობს. კარგით, ესე იგი ჩვენ რაც გვაინტერესებდა ახლა ეს შემოსავალი, ეს არის მოთხოვნა. მოთხოვნა ვთქვით 4 ფაქტორზეა დამოკიდებული. ჩვენ შემთხვევაში გამოყავით და ყველაზე მნიშვნელოვანი არის შემოსავალი. ესე იგი, რაც სხვა პროდუქტებისგან მნიშვნელოვნად განასხვავებს, ესე იგი ეს არის საჯიროება. ანუ აქ ითქვა, რა თქმა უნდა, საჯიროება არსებობს, მაგრამ განსხვავებით პირველადი მოხმარების საგნებისგან თუ ასე შემდეგ, აქ საჯიროება სხვა დონეზე არის, ან სხვა დონეზე უნდა იყოს ადამიანის მასლოუს პირამიდით, რომ ეს საჯიროება იყოს ისეთი, რომელიც გამყარებულიც არა და სხვა, მოგეთ მარტივად თქვა, სხვა ყოფითი თემები ცოტა მოგვარებული უნდა გქონდეს, რომ რა თქმა უნდა საჯიროებიდან გამომდინარე გადაერთოს. კი ბატონო, ეს არის ახლა კიდე გვაქვს ჩვენ ფორმულებმა ამ შემთხვევაში. ჩვენმა ფორმულებმა არის ფასთან მიმართებაში გვიქმნის და რაოდენობასთან მიმართებაში ნაწილის გამოადგება და ნაწილისთვის თვითონ პრობლემურია, თუმცა ფიქსირებულ ხარჯის გამოყოფა ძალიან მნიშვნელოვანია. მე მაინც მივაჩნია თქვენ შემთხვევაშიც, რომ ვიცოდეთ, რომ აი ჩვენი საქმიანობის ვაკეთებთ თუ არ ვაკეთებთ მაინც რა ხარჯთან არის დაკავშირებული და ნუ რაღაცას რო ქმნით რეალურად, ხო, თქვენი აზრით შეფასება როგორი არის, აი თქვენს მიერ შექმნილი ნამუშევრიდან დავანებოთ კალკულაციებს თავი.
რაღაც მასალები შევიძინეთ და შრომა ჩავდევით. თქვენი აზრით, მისი ფასი, რომელიც ვთქვათ, რაღაც ბაზარზე განისაზღვრება თუ ჩვენი ფორმულირებით, ესე იგი, რაღაც რეკლამირებით ხდება. არა, პროცენტულად როგორაა, თქვათ, აი, შემოქმედება და ადამიანის შრომა, რამდენი პროცენტი არის ამ ყველაფერში? ამ შემოსავლის აღრიცხვაზე არსებობს რამდენიმე მეთოდი. ერთი არის დარიცხვის მეთოდი, მეორე არის აკასვე მეთოდი. ჩვენ ძალიან ისეთი შემოქმედებაზე რომ ვლაპარაკოთ, მე ამ ფინანსებზე რომ ვბრუნდებით, ცოტა რთულია, მაგრამ ნუ მაინც საოცრებად უნდა ნახოთ, აღრიცხოთ, იმიტომ რომ ჩვენი დაბეგვრა, სადაც საქართველოსთან ურთიერთობა ყველაფერი დამოკიდებულია ზუსტად აი იმ შემოსავალს გამოკლებული იმ ხარჯზე. პირველი ხარჯებთან მიმართებაში ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ, დავყავით და ნახეთ რა რატო არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთ-ერთი რაც არის, რომ იმისთვის, რომ საქართველოს ურთიერთობა ქონდეს, ყველა ამ ხარჯს უნდა ქონდეს თავისი დოკუმენტური დასაბუთება. Ну, ოღონდ დოკუმენტი უნდა ქონდეს, რაღაცას რომ შევიდნენ და გუშინ იყო ხო საუბარი, რომ რაღაც არის მასალები, რომელსაც ჩვენ როცა ვიძენთ, რაღაც ეს ოფიციალურ დოკუმენტს ვერ ვიღებთ. Ну, а ზოგან მე ხა ნელ-ნელა ის გვარდება, მაგრამ აი ხა რაღაც ისეთი თუ გინდა შევიძინოთ, რომელიც უბრალოდ სკელზო პირიქიდის, ანუ ჯახიდან ან რაღაც ველი ნივთია, ან რაღაც ვერცხლი არის, რომელიც სახში უდევს, ან ამ შემდეგ ალბათ ესეთი დოკუმენტის ჩვენ უნდა ჩავთავოთ, რომ ნებისმიერ ამას, რომელშიც ჩვენ დოკუმენტს ვერ ვიღებთ, ის ჩვენ ამ ყველაფერს გვიზვირებს დაახლოებით 25%-ით. ანუ რაღაცა ესეთი წარმოდგენა უნდა გქონდეს. თუ რატო 25-ით გეტყვით, მე ეს უბრალოდ კალკულაციის თემა არის რა, როდა გჭირდეთ, ესე იგი, საბუთით გვაძლევს თუ საბუთის გარეშე, რა თქმა უნდა, საბუთით როცა რაღაცას ვყიდულობთ, ის უფრო ძვირი არის ვიდრე საბუთის გარეშე, მაგრამ რეალურად სადღაც 25% არის ამათ შორის ხოლმე, მარტივად ვთქვით. თუ ჩვენ რაიმე შევიძენთ კერძო პირისგან 100 ლარად, მეობით ვთქვით, ეს 100 ლარი და გადავიხდით ხელზე, ანუ რომელსაც ხარჯებში ვერ გავატარებთ. რეალურად მე რო ხარჯებში გავატარო და ხელფასად ეს გამოიტანო, უნდა გამომეცერო 125 ლარი, 25 ლარი უნდა წავიდეს ბიუჯეტში, ნუ საშემოსავლოთი, ანუ 25-20% გამოდის და 100 ლარი დამჩება ხელზე. ან ამიტომაც საერთოდ ეგეთი მიდგომა არსებობს, რომ როცა რაიმეს საბუთის გარეშე შევიძენთ და საბუთით შევიძენთ, ამათ შორის თუ იქნება 20-25% სხვაობა, ეს ნორმალურია. თუ უფრო ცოტა არის, ჯობს საბუთით შევიძინო, ვიდრე ხა შეიძლება ვინმე თქვას, რომ ისეთ რაღაცები არის, თუ შემთხვევაში შეიძლება ესადენი, რომელსაც ასე საბუთით საერთოდ ვერ ნახულობთ. ახლა ეს გასაგებია სხვა თემა, აქაც არ არსებობს რაიმე ესეთი დიდი დარღვევა. აქ ერთადერთი არის, რომ თქვენ უფრო მეტად დაიბეგრებით, იმიტომ რომ თქვენს მიერ გაწეულ ხარჯს ვერ გამოქვითავთ, ნუ ეგეთი ტერმინი არსებობს საგადასახადოში. ეს ელემენტარულად. ახლა მეორე არის ეგრეთ წოდებული რეალიზაცია, ანუ გაყიდვა. როცა ახლა ერთ არ ორ რაიმეს ყიდით, მისი აღრიცხვა არ არის რთული, მაგრამ თუ ვინმე რაღაც მასიურად ცდილობს რეალიზაცია მოახდინოს, იქ უკვე რა თქმა უნდა ჩვეულებრივი აღრიცხვა მიმდინარეობს და გაყიდვის რამოდენიმე ფორმა არსებობს. ნუ უბრალოდ გადახდის ფორმა. ერთი ფორმა არის გაყიდვის დროს ანგარიშწორება, რაც შეიძლება შემთხვევაში არის მიღებული, ანუ გაყიდვა და გადახდა, როდესაც ერთდროულად ხდება. არსებობს წინასწარი შეკვეთა და არსებობს ეგეც წოდებული კონსიგნაცია, ანუ გვიანი გადახდა, ანუ მიწოდება უსწრებს გადახდას, ეხლა სხვანაირი შემთხვევა რა თქმა უნდა ვერ იქნება. თქვენ შემთხვევაში ახლა რადგან ცოტა ისე ვართ, რომ უმეტესობა როგორც ხვდები მასიურ წარმოებაზე არც ფიქრობს და სპეციფიკაც არ აქვს, საფასო პოლიტიკაში არსებობს ეგ სამივე ამ შემთხვევას აქვს თავისი ფასი. თუ წინასწარ მიკვეთავდა თანხას მასზე, მე შემიძლია ფასდაკლება აკეთო, ნუ გასაგებია რომ წინასწარ, იმიტომ რომ ანდობა ღირს თანხა. ახლა შეიძლება ისე ვთქვათ, რომ შეუფასებელია და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ეკონომიკურ ურთიერთობებში, ანუ თუ მე წინასწარ გიხდი, ესე იგი მე შენ რაღაცა დროით გენდობი და მე ვატარებ იმ რისკს, რომ ესე იგი შენ გენდე. შესაბამისად, ასე შემთხვევაში შესაძლებელია ფასის დაკლება და ეს ლოგიკურიცაა, იმიტომ რომ როცა თანხას წინასწარ ხებულობ, შესაბამისად
მასალებიც მისივე თანხით შეიძლება შეიძინოთ, ანუ თქვენ საბრუნავ საშუალებებს ეს ესე იგი დიდად არ ეთყობა. Ну, ჩვეულებრივი ფასი, როგორც ესე განსაზღვრული არის ხიდვის დროს ანგარიშწორებით, ანუ ერთ მომენტში რო ხდება, ну, იმ დღესვე თქვა პირობითად და შემდეგ არის რა თქმა უნდა ეგ წოდებული კონსიგნაციური იქნება, ანუ წაღება და შემდეგ გადახდა ან სადმე დადება და რო გაიხიდება მერე გადმორიცხვა. Ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა სხვა საფასო პოლიტიკაა და ნუ ახლა თუ მეტყვი რომ წავიღებ და ერთ თვეში გადავიხდი, ყოველ შემთხვევაში ფასდაგლებაზე ვეღარ დამელაპარაკები, იმიტომ რომ სხვა რამეს მთხოვა, ან მე შემიძლია რაღაც ნახა მოუმატო. ამის იქით არსებობს კიდე საფასო პოლიტიკაში, რომელიც ახლა რა თქმა უნდა შემთხვევაში არ გამოდგება, ესაა რაოდენობა, ანუ რამდენი, ანუ ნებისმიერ თემაში შეხვედრია ხო რა თქვა ყიდვამი და რა აღირს, რამდენი გინდა გეკითხება, შეფასე არ გითხას პირდაპირ, ანუ თუ 3 გინდა, შენ ცოტა თითოეულზე დაგიკლებ, თუ 1 გინდა, შეიძლება სხვა ფასი იყოს. ამიტომაც არის ესეთი და არსებობს კიდე ესეთი საფასო პოლიტიკაში ეგეთ წოდებული ბონუსური სისტემა, ესე ვთქვათ, ერთგული მომხმარებისთვის, ან მუდმივი მომხმარე, მუდმივი კლიენტი, თუ რასაც ეძახიან მუდმივი, ანუ რომელიც აი წლების განმავლობაში ან რაღაც პერიოდულობის განმავლობაში დადის და შეიძენს და ნუ მოკეთ ვიცით რომ ის არის ჩვენი მომხმარებელი და შესაბამისად მას ჭირდება სხვა მიდგომა. ანუ ამ საფასო პოლიტიკას, ანუ რომელიც მე ვაყალიბებ, რა თქმა უნდა ბაზარიდან ნახავს, მაგრამ ჩემი სასურველი კომპონენტებიდან აი რაც გამოდის ეს არის თავთვალე თვითღირებულება. წარმოების დავამატე მარკეტინგული ხარჯები, ну კიდე ცოტა ხანი შევჩერდეთ ამ მარკეტინგულ ხარჯებს და რაც მივიღებ კლიენტის თვითღირებულება, მას ამატებ ჩემი მოგების მარჟას, რაღაც ან საინტერესოა, რამდენი უნდა იყოს ახლა თქვენ შემთხვევაში, ნამდვილად ვერ გეტყვით, რამდენი უნდა იყოს ახლა თქვა მასიური წარმოების და მასიურად ბიზნეს წარმოების შემთხვევაში, სადღაც 15-20% არის მოგება, რომელიც სუფთა შეიძლება დაშა ხა თქვა 7-8%-ზე იქნებიან ძალიან თანახმა გერმანელები, რომ მოგებაზე მუშაობდნენ. იცი რომ ვიცოდეთ, ანუ რაც უფრო განვითარებულია ქვეყანა, იქ მოგების მარჟა უფრო ნაკლებია, მაგრამ მოცულობაა დიდი. ახლა 107% 7 ლარია და 1005% 50. ვთქვით 5% აჩნია ისი უფრო დიდი გამოდის ვიდრე რაღაცა 7 თუ 10%. ამიტომაც რო ვიცით საქართველოს საერთოდ მიღებული არის დღევანდელი მოცემულობით ესეთი ტერმინი არსებობს აირარი, NPV, MPV არის ეგეთი მომგებიანობა და რენტაბელობა, სადღაც ითვლება 15-20%-ამდე, ანუ კარგ ბიზნესად ითვლება, ოდესაც მოგება რჩება 15-20%. Ну ეს რა თქმა უნდა ჩადებული თანხის და მთლიანად რო გაასწორებს ყველაფერს და შემდეგ გასანაწილებელ მოგება დარჩება. ესე როგორც კი დავთვალე თვითღირებულება, შემდეგ დავამატე მოგების მარჟა. Ну იმ თვითღირებულებაში როგორც თქვით მარკეტინგული ხარჯი შევყავთ, დავამატე მოგების მარჟა და მე უკვე ემატება აი ესეთი ფასი რო გამოიყვანო, როგორც თქვით გვაქვს ხუთნაირი ფასი. ერთი ფასი რომელიც როგორც კი გავყიდი მაშინ გადამიხდი. შემდეგ ფასი, რომელიც თუ წინასწარ გადამიხდი, შემიძლია დაგიკლო, რადგან თქვენივე თანხით. შემდეგ ფასი, რომელიც თუ ნისიათ, ესე შევთვალოთ, ანუ შემდეგ გადახდას მეუბნები რომ უნდა მოგაწოდო და მე გადამიხდი ერთი თვის მერე, სხვა ფასია და შემდეგ ესე რომ წარმოვიდგინოთ პარალელურ რეჟიმში ესა ბონუსი, ანუ თუ ჩემთან უკვე 10 იყიდე ერთ ჩუქნი, ან 10 იყიდე მე-11-ზე ფას გიკლებ და რაოდენობა თუ ერთიანად, ესე იგი რაოდენობა რას ნიშნავს? თუ ბევრი მიგაქვს სხვა ფასად გაძლევ, მაგრამ ბონუსი არის მუდმივი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ყველაზე დიდი შეცდომა ყოფნეს უკვე მარკეტინგული თემა, რომ ეს მაინც ჩემთან დადის. ეგ არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ეს რო მაინც ჩვენთან დადის, ეგ ახლა რაღაცა ესეთი ზეციურად არ ხდება. ამიტომაც მას რა თქმა უნდა ყურადღება ჭირდება და მაინც ჩემი კლიენტია, სწორი მიდგომა არ არის. კარგი, და ეს არის ეგეც წოდებული ახლა აქ ვორჩიც ნახოთ ეს.
think. Თვითგადებულება. Რომელიც შედგება, ესე იგი, წარმოება გავიგეთ ეს თავისი ამ ჩვენი პირდაპირი ხარჯით, არაპირდაპირი ხარჯით, დავყავით ცვალებად ხარჯად, ფიქსირებულ ხარჯად და ნახეთ რომ ესე იგი რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩემი მოქნილობისთვის ფიქსირებული ხარჯი პროცენტულად არ იყოს მაღალი. ამას შემდეგ ესე იგი ძალიან ისე მარტივად ვაკეთებთ ახლა ცოტა უფრო დიდი ფორმულებია, მაგრამ გავამარტივოთ. Თვითღირებულებას, რომელშიც ყველაფერი შემყავს მარკეტინგი პლუს აქ შემილია. ან შეიძლება გადანაწილება მოქონდეს წარმოებისთვის და ავატებ. Ამდენი იქნება კიდე ერთხელ. ესა ჩემი სურვილი ახლა, როცა ინდივიდუალურ რაღაც ერთს ვქნი, მე რომ მოგების მარჟად 20% მაქვს თქვა, რომელიც მე მაყოფილებს და შეიძლება 100 მივიღო, ახლა რა თქმა უნდა, არ უნდა მივიღო არანაირად 20, უნდა მივიღო 100. ეს არის უბრალოდ გათვლისთვის, მე რისთვის ვარ თქვა, თანახმა მაწყობს თუ ასე შემდეგ. კარგით, აი ახლა ამის შემდეგ ჩვენ შეიძლება თქვა, რომ ჩვენ მივიღეთ პირობითად სამაძიცობა. ამ შემდეგ არსებობს პრიორიტეტ პლუს. პროგრამაზე რომელიც გულისხმობს რომ მოკრიდი და შენ ერთისთვის მე უნდა გადამიხატო. ასევე არსებობს აღონე საბაზისოდან გამოდის ყველაფერი. ინასარი შეკვეთის ფასება. ასევე არსებობს ტუბერს ყიდულობ რო დაბენ ანუ საბაზისო ფასიდან გამომდინარეობს ეს რაოდენობის ბონუსის თემები აი ეგ უფრო აი მაღაზიებში არის ხოლმე რა თქვა 2-3-2-ის ფასად და ასე შემდეგ ანუ ეს არის რაც ისეთი ახლა რო შევხედოთ შეიძლება ვთქვათ რომ 3-2-ის ფასად მაძლევს ესე იგი თავის ფასში რო ყიდა რამდენს იგებდაო ხო შეიძლება ეგეთი წარმოდგენა გქონდეს რომ ესე იგი ის მესამეს ვიკლებს ახლა რეალურად თუ 2-ს ვიყიდი და ესე იგი გამოდიოდა რომ 3-ის შეულებრივ ფასად რო ყიდა მოგების მარჟა ქონდა ძალიან მაგარი მაგრამ ის მარკეტინგია და შეიძლება რაღაც კონკრეტულში წააგოს მაგრამ რაღაცაში მოიგოს ან ახალი კოლექციის შეტანა უნდა და ამიტომაც ძველს კიცხა თქვენ როგორც ამიხსენით თქვენ შემთხვევაში ეს უფრო ნაკლებად ხდება და შეიძლება დაელოდოთ დიდი ხანი ვიდრე თქვათ აი იმ თქვენ სასურველ ფასად არ მოძებნით შესაბამის კლიენტს თუ მკვლელს ჩვეულებრივ წარმოების პროცესში დრო ყველაზე მნიშვნელოვანია თქვით მე გავყიდი დღეს თუ გავყიდი სამი თვის მერე ამაში ძალიან დიდი სხვაობა. ანუ იმიტომ რომ მე ამ სამ თვეში კიდე ერთი ახალი ციკლი შეიძლება დამეტრიალებია ამის წარმოების თუ შექმნის. ამიტომაც ეს ინდივიდუალურია და აღარ ჩავმოვდები ამასთან ერთად თქვენ უკეთიცით სპეციფიკა. თუმცა ნუ ის რომ თქვენ ნამუშევრებსაც შეიძლება ყავდეს ეგეთ წოდებული მოდმული მომხმარებელი ანუ გულისხმობთ ხშირად თქვენგან შეიძლება და მას რო უნდა ჭირდებოდეს საფასო პოლიტიკი თქვენს მე რაღაც ახალისება ფაქტია და ალბათ თქვენთან როგორც თქვით არსებობს რომელიც წინასწარ გიყვეთ და შემდეგ უბრალოდ თქვენ ქნით და შემდეგ ეძებთ
კლიენტს და წინასწარ შეგვეთვის შემთხვევაში როგორც ესე გათვალისწინებულია ფასდაგლება, ახლა თუ ვინმე არ ითხოს ფასდაგლებას, თქვენ ძალით არ უნდა დაუკლოთ, მაგრამ იმისთვის, რომ სტიმული მისცეთ, რომ წინასწარ რაღაც თანხა გადაიხადოს, რომელიც არამარტო მისი თანხის გამოყენების შესაძლებლობას გაძლევთ თქვენ მასალების შესაძენად, არამედ გარანტირებული გაყიდვას უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ნაწილი მაინც თუ აქ წინასწარ გადახდილი, ნუ დიდი ალბათობა რომ ის არ დაკარგავს ამ თანხას და ნუ დანარჩენ ნაწილსაც მიწოდების დროს გადაიხდის. განსხვავების სხვა ტიპის შეკვეთებისგან, როცა შეიძლება შეგვიკვეთოს და შემდეგ ნუ რაღაც პრობლემა შეექმნას, ან უკეთესი ნახა, ან აღარ მოწონს, ან ასე შემდეგ, და თუ თანხა არაა გადახდილი, ნუ ძალიან ისეთი სანდოობა ნაკლები არის ამ შემთხვევაში, რომ ეს ფინანსები ამას უზრუნველყოფს. რა თქმა უნდა, რაოდენობის მიხედვით ის, ვინც რომელიც თანხაც რაოდენობა პრივატ აწარმოებს ან ქმნის, დეგ არ აუცილებელი რომ 10 ერთად წაიღო, შეიძლება 5 რაღაც ნაშრომი დაგიკვეთოთ, ან ნუ ადა იყოს თქვათ 5 თუ 6 თუ პირობითად, და ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოქმედებს შესაბამისი ფასდაგლების სისტემა და ბონუს სისტემა, რომელიც ნუ იდეაში შეიძლება საჩუქრის სახითაც იყოს გაკეთებული და არა უნდა მაინც ფასდაგლებით, მაგრამ შეიძლება იყოს ფასდაგლებითაც. Ну, ეს ჩვენთვის იდეაში ყოველ მეათეზე ერთს თუ ვაჩუქებთ, ნიშნავს, რომ 10-დან ესე იგი სადღაც 10% ამ ფასდაგლებას ვაკეთებთ, იმიტომ რომ მეთერთმეტე თუ იქნება საჩუქრად. აი, ეს ფასის პოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ამის შემდეგ რა ხდება? ამ ყველაფერს როცა ვთვლით, მე ამ ყველაფერს შემდეგ აქ დამატებთ გადასახადები. რო ჩვენ რაც ეს კონკრეტული გადასახადი არის ეგრეთ წოდებული DGG, მაგრამ თუ არ ჩდები თქვენ ხელოვნების, ну, 100,000-ზევით უნდა იყოს წარმოება, რომ DGG-ს განაგრძელი გახდეთ, მაგრამ თუ ქონია შეხება თქვენ დამატებულ ღირებულების გადასახადთან. Ну, როცა თქვენ რაღაცებს შეიძენთ მასალებს, იქ რო გამოაწერიებთ ამ საბუთს ავტომატურად შეიძლება არ აკვირდებით, მაგრამ იქ ბევრი მეზე, რომელიც იმპორტირებულია და შემდეგ იქ DGG აუცილებლად არის გათვალისწინებული. მაგრამ თქვენ თვითონ DGG-ს განაგრძელები არ ახართ. არა. ხო, ну, ეს მოცულობიდან და, ну, ზოგადად მოცულობიდან გამომდინარეა. უბრალოდ რომ გვიცოდეთ, თუ ესე გამიმართლა და 100,000 აუცილებთ რუნვა წლის განმავლობაში, შემდეგ ამ ყველაფერს ემატება დამატებული ღირებულების გადასახადი, რომელიც ნიშნავს, რომ აი თქვენ რაღაც ფასს დაადგენთ და გინდათ 100 ლარი აიღოთ, მას უნდა დავუმატოთ 18 ლარი და 118 ლარად დადოთ ფასი. აქედან 18 ლარი არის სახელმწიფოსი, 100 ლარი არის თქვენ. კარგი, ну ეს DGG არ არის თქვენთან შემხებლობაში. მოდი ესე ვთქვათ, რომ გავყიდეთ 100 ლარად ის, რაც ჩვენ ღირებულება იყოს 60, 40 დარჩა მოგება. ეს მოგება რო წამოვიდეს ახლა როგორც ფიზიკური პირის შემოსავალი, რაც თავის პროცედურებია. არის ორი გზა. ერთი რო ხელფასად ავიღო. აი თქვა მე არ გამიშლის ჩემს ორგანიზაციაში რამდენი წინა იმდენი ავიღო ხელფასი. შეიძლება იმ შემთხვევაში მე ამეთი ხო ვატყუებ საგადასახადოს რო ვითომ ავიღე ან ფასი უნდა გადავიხადო საშემოსავლო. საგადასახადოსთვის აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ფული საშემოსავლო გადასახადით შეუა თუ მოგების გადასახადით. ვთქვით, მეორე გზა რა არსებობს, რომ მე თანხა ავიღო ბიზნესიდან, ჩემი საქმიანობიდან. მეორე არსებობს, რომ დავფიქსირო მოგება, გადავიხადო მოგების გადასახადი და მე გამოტანის დროს გადავიხადო დივიდენდი. ახლა ისე რომ წარმოვიდგინოთ, როგორ აღვხრეთ, მოგების გადასახადი 15%, დივიდენდია 5%. ანუ ჩემამდე როცა თანხა მოვიდეს 20% უნდა დაიბეგროს. და თუ როგორ ხელფასს ავიღებ, საშემოსავლოც არის 20%. ანუ აქ არაფერი არ იცვლება. ანუ 2-ვე 20%-ია და რომელი გზითაც მინდა, იმ გზით წავალთ და შესაბამისად ეგ თანხა არცეთი არ არის ისეთი, რომ ან დააკლდება საგადასახადოს, ან ჩვენ რაიმენაირად მოგებული დავრჩებით. Ну, უფრო მარტივ გზას საერთოდ იღებენ, რომ მოგებაზე თითქოს არ გაყავთ და როგორც ხელფასი, როცა
but anti national ministries unda tro შესაძლოა გასამჯერო მიიღონ იგივე როგორც ხელფას და ის იმიგრება ჩვეულებრივად საშემოსავლო გადასახადით. Კარგი, ნუ ეს არის ზოგადად ფასის წარმოქმნის ის ელემენტები, რომლებიც გამოდის თვითგერებულები და მაგრამ ეხლა არის თემა, რომ აი ეს ასფალტი რომ გამოგვივიდა, თუმცა ამდე ის გამოგვივიდა ამ გადაანგარიშები. Თუ ბაზარზე გავედი და ნახე, რომ გირს 130 ლარი. ამდენად უნდა გავყიდო მე ჩემი ასლით. 118 არის ჩემი გაანგარიშებით ფასი, რომელიც მე მაწყობს. Თუ ბაზარი 130 ლარს თავაზობს, რა უნდა ქნა? Ატვია და. Ну, იგივე გააკეთე 130. Да, თქმა უნდა, ანუ ლიმიტირებული მოგება არ არსებობს. Ანუ მოგება რაც მე მივიღებ, ეს უკეთესია ხა. Ара არ მინდა ამდენი მოგება, ну, ეგა. Тема არ არის, რომ თუ ბაზარზე ესე ღირს, ესე უნდა გავყიდო. იგივენაირად როგორც არ არსებობს მეორე მიდგომა, რომ ბაზარზე თუ არ აქვს ახლა ამას ეს ფასი, მე ну, რატომ არ აქვს ეგ ფასი? ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. ანუ ერთი რო არიციან რა არის და საერთოდ ამის ბაზარი არ არსებობს და შესაბამისად ესეი ბაზარი ნიშნავს, რომ მიწოდება და მოხარებელი რაღაც რაოდენობით უნდა იყოს, რომ ბაზარი შეიქმნას, ხო? შეიძლება რაღაცის ბაზარი არ არსებობს და ამიტომაც ვიღაც ფასკ თავაზობთ, იმიტომ რომ ვერ გაიგო რა არის და მოდი ვცდი რა არის ამათ გადავიოდი. ასეთ შემთხვევაში მე ვერაცნაირ ფასს ვერ ვადარებ და აი ეს ხელოვნების ნიმუშები შეიძლება იყოს ნაწილობრივ რა ესეთი კონკრეტული ესეთი ბაზარი ან ჩამოყალიბებული ბაზარი ამის არ არსებობდეს, ამიტომ მოთხოვნაც მე უნდა ვეძიო და მისი გემოვნება და აღზდაც. როგორც აქ იყო საუბარი, ანუ ნუ გავაგებინო ყოველ შემთხვევაში ეს რა არის და ნუ თუ გავაგებინებ მე ნუ შეიძლება დამოკიდებული იყოს მას შემოსავალი რამდენიაკ და შესაბამისად ესე ჩემს მიერ სასურველი ფასი უფრო მნიშვნელოვანი იყოს ვიდრე საბაზრო ფასი, იმიტომ რომ რაღაც მას უნდა მოვარგო შემდეგ მოთხოვნა, პირველი და მისი გემოვნება და ასე შემდეგ. ძალიან რთული არის, იმიტომ რომ მე მესმის ახლა რომ თქვენ ესე იოლად არ არის თქვენ სფეროში რეალიზება და იმიტომაც რომ ეს არ არის ესე ტიპიური ბაზარი და არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული და ძირითადად დამოკიდებული ადამიანის შემოსავალზე, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მაღალი არ არის. ისე რომ ვთქვათ. ბილად. შესაბამისად თუ აქ ხედავთ, რომ შესაძლებელია უფრო მეტი ის მიღება, რა თქმა უნდა, უნდა ვეცადოთ, რომ მივიღოთ მეტი. თუ უფრო ნაკლებს გთავაზობთ ბაზარი, აქ უნდა ვნახოთ, რომ რა დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ აი ეს მარკეტინგული სულები განახორციელოთ და რა დაგვიჯდება. აი მარკეტინგული ხარჯები პირობითად. ხან არის, რომ ეს პირველ კედველზე არ უნდა დაუშვათ ასე შემდეგ, ანუ ეს საიდან გამომდინარეობს, რომ რაც უფრო დროზე მოახდენ გარიგებას, მით უფრო მეტი დრო გჭირდება, რომ კიდე ახალი ციგლი დაიწყო, მაგრამ ახლა თუ რაღაც ფიქრობთ, რომ 500 ლარი უნდა დავყიდოთ და 50 ლარს გთავაზობთ, რა თქმა უნდა, ამდენ დროს ეგ ლოგიკა არ მუშაობს, მაგრამ ის სადაც ჩემი სასურველი ფასთან ახლოს არის, შეიძლება დროის ეკონომიის მიზნით, რომ კიდე რაღაც მაგასაკეთებელია, მაგალითად ეს ძალიან კარგად იციან, ახლა რა თქმა უნდა, არ არის თქვენ სფეროსთან შესაძალისი, მაგრამ აი ეს მანქანებით რო ვაჭრობთ, თუ დავანტებით მანქანები ყავს ნაკიდი და მათი გამბაჟება უწევს ამ წინაპარტიიდან, შეიძლება იაფად გაყიდოს რომელიმე. იმიტომ კი არა, რომ ის ფასი აწყობდა, არამედ სხვა საჭიროება ჰქონდა, რომ ის ბიზნესი რო არ გაუჩერდეს, რაღაც ფული ჭირდებოდა ამისთვის და ამიტომაც ვახდინა ყველა იცით ხო, ვიღაცას ადრეც იყო, რომ ოპერაცია ჭირდება და სახლი შეიძლება გაყიდა იმაზე იაფად, ვიდრე რაღაცა შეფასება არსებობდა, იმიტომ რომ საბაზრო ფასიც რო აიღოთ, საბაზრო მოქმედებები უნდა განახორციელოთ. ანუ განათავსოთ, დაელოდოთ, დაიქირაოთ, მარკეტინგში თანხა ჩადოთ და ასე შემდეგ. აი თქვათ ეს მარკეტინგული ხარჯები. ანუ მარკეტინგული ქონანელი ხარჯი, ანუ ესა ხარჯი, რომელიც მე გაყიდვაში მეხმარება. აი გაყიდო. ანუ წარმოება კონკრეტულ თემას გავიარე. რაღაცაში უნდა დამეხმაროს.
შეიძლება, მოდი ესე ვთქვა, რომ მე დავიქირავ, ხო? ხება ან ადამიანის ან კომპანიის ან ვინმე სახელი გამოვიყენო. ესე ვღონე ცენტრული გაგებით არ შეთო. შეიძლება რეკლამაც იყოს ეს. ანუ ვინ ამბობს შენ პროდუქტზე კარგს, ვინ ატარებს, ხო? ნუ ის საზოგადოებად ის ადამიანები, ვისაც ვინც ხვისთვის, ვისა თქვა. სხვაზე დადებით ზეგავლენას ახდენს თუ ასე შემდეგ. და ამის იქეთ კიდე მოდის ბევრი თემა, რომელიც არის ეხლა მასიურ წარმოებებში დისტრიბუციაც არსებობს, ახლა აქ ჩვენ შემთხვევაში ეს ჩვენი შეგვიძლია გავაკეთოთ, ხო? ანუ მიტანა და ასე შემდეგ. არსებობს გამოფენები ვთქვით, მაგრამ არსებობს მაღაზიები, ხო? რომელიც შეიძლება ჩვენ რო განვათავსებთ, ეხლა შეიძლება პირდაპირ ესე არამედ იმ ფასზე გვიკლებენ, რა ფასიც თქვა საბაზრო ფასში რაღაც დევს, თქვა და ჩვენ ვიცით, რომ თითქოს ყველგან ესე არის.